საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. Საქართველოს კრისტალბეთ ეროვნული ლიგა გრძელდება და მიმდინარეობს საქართველოს ჩემპიონატის რიგით მე-11 ტურის შეხვედრა, ტურისა, რომელსაც დაასრულებს გორის დილასა და ქუთაისის ტორპედოს მატჩი. ვიმყოფებით გორში, თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე და მომზადებით იმისთვის, რომ ვიხილოთ ძალიან საინტერესო მატჩი იმ გუნდების მონაწილეობით, რომლებიც მიმდინარე სეზონში საქართველოს წარმოადგენენ UEFA-ს ევროპის კონფერენს ლიგაზე, გუნდები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ხშირად გამოდიოდნენ ევროტურნირებზე, ხვდებოდნენ ზედა პოზიციებში, განსაკუთრებით გორის დილა, რომელმაც ზედიზედ სამჯერ დაიკავა მესამე ადგილი და ასევე ქვეყნის თასის მფლობელი დავით ყიფიანის სახელობის თასის მოქმედი გამარჯვებული ქუთაისის ტორპედო, ორი ტიტულოვანი და კარგი გუნდი დღეს ერთმანეთის წინააღმდეგ. ჩვენც რა თქმა უნდა გვაქვს იმის მოლოდინი, რომ საინტერესო უხგოლიან და ძალიან ლამაზ დაპირისპირებას ვიხილავთ. წითელი ფერის ფორმებით გორის დილას ფეხბურთელები მოედანზე, ხოლო თეთრ მაისურებში გამოწყობილი ქუთაისის ტორპედოს მოთამაშეები, კლასიკური სათამაშო ფერები. ეს კი გიორგი ყრუაშვილი, რომელიც იქნება დღევანდელი შეხვედრის მთავარი არბიტრი. გუნდები გაინაწილებენ ახლა მოედნის ნახევრებს და ძალიან მალე ჩვენი მატჩიც დაიწყება. იქამდე კი მე გაგაცნობთ მათ ძირითად შემადგენლობებს. გორის დილა, რომელიც მასპინძელია დღევანდელი შეხვედრისა, მათ კარს იცავს 21 ნომრით ევგენ კუჩერენკო. 4-2-3-1 სათამაშო განლაგება დღევანდელ შეხვედრაში იმერული კლუბისა. 4 მცველი მარჯვნიდან რევას ჩიტეიშვილი ნომერი 37, ხოლო მარცხნივ ანდერსონ სილვა ნომერი 25. ცენტრალური მცველების დუეტი 26 თორნიკე ძოწენიძე და 33 რომარიკ ეტოუ. ორი საყდენი 5 ნომრით ალექსანტოსი და 20 გუნდის კაპიტანი საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების ფეხბურთელი ნიკა გაგნიძე და შემტევი 4-ეული მარჯვენა ფლანგზე 7 ნომრით ონორე გომისი, მარცხნივ ტიერი გეილი ნომერი 10, ცენტრალური ფორვარდის უკან ჟან ვიქტორი და ცენტრალური თავდამსხმელი 22 ნომრით მიკოლა კოტალიუკი. დაიწყო შეხვედრა და ქუთაისელმა ფეხბურთელებმა შეიყვანეს ბურთი თამაში. გორის დილას მთავარი მწვრთნელი ანდრეი დემჩენკო გახლავთ, ხოლო უკრაინელ სპეციალისტს დღეს წინააღმდეგობას უწევს კახა ჩხიტიანი, რომლის 11-ეულიც ასე კომპლექტდება. პირველი ნომრით ოთო გოშაძე კარში, რომელიც დადგა თავისი გუნდის ძირითად შემადგენლობაში, მას მერე რაც როინ კვასხვაძემ ქუთაისის ტორპედოს ძალიან გამოცდილმა მეკარემ მიიღო ტრავმა, სწორედ გოშაძე დგას კარში. 4 ფეხბურთელი დაცვის ხაზში, მათი განლაგებაც მსგავსად გორელებისა 4-2-3-1-ია. 22 ნომრით გიორგი მჭედლიშვილი მარჯვენა ფლანგზე, ხოლო მარცხნივ 5 ნომრით სოტნენ ადარაია. ცენტრალური მცველების წყვილი 3 პედრო მონტეირო და 16 ნიკოლოს სანდოხაძე, ორი საყდენი ლევან ოსიყმაშვილი ნომერი 6 და 13 გიული მანჯგალაძე. სამი შემტევი მარჯვნივ გიორგი არაბიძე ნომერი 8, მარცხნივ 20 ნომრით ირაკლი ბუღრიძე. ნახოთ აკუთაისელების სიარიში, თუმცა ეს გადაცემა ჩაჭრა ძოწენიძემ და ბურთირჩებათ მასპინძლებს. 17 ნომრით დავით სამურკასოვი, რომელიც 10-იანზე თამაშობს, და ცენტრალური თავდამსხმელი 19 ნომრით მაურო კაბალიერო. ძალიან ბევრი ლეგიონერია დღეს ორივე გუნდის შემადგენლობაში და არ არის პრინციპში გასაკვირი ეს ყველაფერი, რადგანაც როგორც გორის დილა, ისე ქუთაისის ტორპედო წლების განმავლობაში გამოირჩეოდნენ იმით, რომ ყავდათ არაერთი უცხოელი ფეხბურთელი. განსაკუთრებით გორის დილა პირადად მე არ დამითვლია ზუსტად, მაგრამ ალბათ არის ერთ-ერთი ის კლუბი, რომელსაც ძალიან ბევრი ლეგიონერი ყავდა და შეიძლება ყველაზე მეტიც ბოლო წლების განმავლობაში შემადგენლობაში. აქ კი თამაშგარემ მდგომარეობაში ხვდება კაბალიერო და ბურთი დარჩება გორის დილას. მატჩის მთავარი არბიტრი, როგორც გითხარით, გიორგი ყრუაშვილია, მისი ასისტენტები კი ლევან ვარამიშვილი და სერგო სპიცინი. გიორგი ვარდიძე კი მეოთხე არბიტრი დღევანდელი შეხვედრისა. ვიდეო რეფერი დღევანდელ მატჩზე არ გვაქვს, თუმცა იმედი მაქვს ამის მიუხედავად ძალიან კარგი მატჩის მომსწრენი გავხდებით. არაბიძე, სამურკასოვი, ჩაჭრა ეს გადაცემა გაგნიძემ და შეიძლება ვნახოთ გორელთა პირველი იერიში გადაცემა მარჯვნივ, სადაც იმყოფება ჩიტეიშვილი და 7 ტემპში შეეცდება ახლა გორული კლუბი იმას, რომ განავითაროს თავისი გუნდის პირველი იერიში დღევანდელ შეხვედრაში. როგორც ხედავთ, მოედნის საფარი სველია, რაც გამოწვეულია იმით, რომ მთელი დღის განმავლობაში მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე ძალიან ძლიერი ნალექია და მოედნის საფარი სველია, თუმცა იმეც ვიტოვებ, რომ ეს არ გახდება ის ფაქტორი, რომელიც ჩვენი მატჩის საინტერესოობას და იმას, რომ ჩვენი შეხვედრა გამოდგეს სანახაობრივი ხელს შეუშლის. იმედია საპირისპიროდ მოხდება, აკი აუტი იქნება და გორელები მოაწვიან ამ აუტს მეტოქის საჯარიმო სიახლოვეს. ორივე გუნდი იბძვის იმისთვის, რომ დაიკავოს მოწინავე პოზიციები ტიტულისთვის ბრძოლის კანდიდატებად და შეგვეძლო მოგვენათლა ორივე მათგანი სეზონის წინ ორ დინამოსთან ერთად, და კონკურენცია ძალიან დიდია. იქვეა წყალტუბო სამგურალი, იქვეა საბურთალო, ასე რომ რამდენიმე გუნდი იბძვის სამეულში მოსახვედრად. უშუალოდ სატურნირო პოზიციებზე თუ ვისაუბრებთ, ამ მომენტისთვის გულისხმობ 10 შეტარებულ შეხვედრას, 10 ტურის
შემდეგ ამ გუნდების მონაგარი არის 17 და 15 ქულა, 17 ქულა იმერლებს და მეხუთე სატურნირო პოზიცია, ხოლო 15 ქულა მასპინძლებს დღევანდელი შეხვედრისა და შესაბამისად მეექვსე ადგილი. 10 გოლი გაიტანა ტორპედომ მიმდინარე სეზონში და 7 გაუშვა, ხოლო 9-9-ზეა გატანილ გაშვებული გოლების ბალანსი გორელთა მხარეს. თითქმის სრული თანაფარდობა ორივე გუნდის შემადგენლობაში, ბევრი გოლის გატანით არც ერთი მათგანი გამოირჩევა, თუმცა თავის მხრივ საკუთარ კარის უსაფრთხოებაზე ძალიან კარგად ზრუნავენ ისინი, რადგანაც მათზე ნაკლები მიმდინარე სეზონში არავის არ აქვს გაშვებული. 7 გოლი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქ წაიქცა საჯარიმოში გომისი, თუმცა საჯის სასტვენი ამ ეპიზოდში დუმს დარღვევა არ ყოფილა და ახლა გაესაუბრება გიორგი ყრუაშვილი გორელთა თავდამსხმელს, კონკრეტულად კი ონორე გომის, რომელიც წინა ეპიზოდში ითხოვდა პენალტის დაფიქსირებას, თუმცა საჯმა ასე არ გადაწყვიტა. ტორპედოს, რომელსაც 4 მოგება და 5 ფრე აქვს მიმდინარე სეზონში თავისუფლი 2 მარცხის წილ, აი ვნახოთ გამეორებით ეს ეპიზოდი. ნიკა სანდოხაძის წინააღმდეგ ითხოვდა გომისის თამაშის წესის დარღვევის დაფიქსირებას, მაგრამ პირადად მე ეჭვება, რომ ამ ეპიზოდში ყოფილიყო დარღვევა, კონტაქტიც ძალიან მცირე შეიძლება იყო ამ ორ ფეხბურთელს შორის. თავისუფლი გორის დილას 3 გამარჯვება, 6 ფრე და 2 მარცხი, 2-2 წაგება ორივე გუნდს მიმდინარე სეზონში და 7 გაშვებული გოლი, რაც ყველაზე დაბალი მაჩვენებელია მიმდინარე ჩემპიონატში. ტორპედოელთა მხარეს 2-ით მეტი კი თავის მხრივ მეორე საუკეთესო შედეგი საკუთარი კარის მშრალად შენახვის კუთხით გორელებს, ასე რომ ეს ის ორი გუნდია, რომელიც კარის უსაფრთხოებაზე ძალიან კარგად ზრუნავს და იმედია დღეს საპირისპირო შედეგს ვიხილავთ და ორივე გუნდი მოახერხებს კარგი შემტევი სანახაობრივი თამაშის ჩვენებას. ბოლო სათამაშო ფორმაზე შეიძლება საუბარი, გუნდებს განსხვავებული პერიოდი უდგათ, აქ თამაშგარი მდგომარეობა და ბურთი რჩება ქუთაისის ტორპედოს. ბოლო მატჩებს თუ გავიხსენებთ, გორის დილა მოახერხა და დაამარცხა დინამო თბილისი საკუთარ სტადიონზე, თუმცა სტუმრის სტატუსით, რადგანაც დინამო თბილისი როგორც მოგიხსენებათ იქამდე, ვიდრე დინამო თბილისი ევროპის ჩემპიონატის, დინამო არენა უბრალოდ ევროპის ჩემპიონატისთვის, ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატისთვის გარემონტდება, ჩატარდება სარეკონსტრუქციო სამუშაოები, სწორედ აქ, სწორედ გორში, თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე ატარებს თავის საშინაო შეხვედრებს და ამ მიზეზით უმასპინძლა გორის დილას თავისსავე სტადიონზე და ამ მატჩში დამარცხდა საბოლოო ჯამში. ისე გამოვიდა დინამო თბილისი 2-1 მოიგო გორის დილამ და დაასრულა 3-მატჩიანი მოუგებელი სერია, რაც რა თქმა უნდა პოზიტიური შედეგია გუნდისთვის. ეს კი ბუღრიძია გორელთა ყოფილი ფეხბურთელი, პასი უკან და საბოლოო ჯამში ტორპედოელები ინარჩუნებენ ბურთს. შეტევის გამწვავება ამ ეპიზოდში არ გამოვიდა, რაც შეეხება ქუთაისის ტორპედოს, მათ წააგეს თავისი მატჩი, იქამდე ფრე ჰქონდათ ნათამაშები უგოლო თანაც დინამო ბათუმის მიმდინარე გათამაშების ლიდერის წინააღმდეგ, მაგრამ მერე უკვე არც მათ მოუწიათ საშინაო კედლებში თამაში, აქაც იგივე მიზეზია, რამაც შენგელია სახელობის სტადიონიც არის სარეკონსტრუქციო ფაზაში და საშინაო კედლებში ვერ, მაგრამ იმერეთში ითამაშეს სამტრედიაში ეროსი მანჯგალაძეზე გამართულ შეხვედრაში, 3 უპასუხო გოლი მიიღეს საბურთალოსგან. თბილისურმა კლუბმა მოახერხა იმ შეხვედრაში ძალიან კარგი თამაშის ჩვენება და 3 ქულის მოპოვება, ასე რომ განსხვავებულია გუნდების სათამაშო ფორმა, უფრო პოზიტიური არის მასპინძლების გამოსვლა ბოლო პერიოდში, თუმცა ვერც ისინი დაიკვეხნიან, რადგანაც მათაც არა ერთი მნიშვნელოვანი მატჩი წააგეს, მაგრამ მეორე წრე დაიწყეს ქვეყნის ყველაზე ტიტულოვან კლუბთან გამარჯვებით, რაც რა თქმა უნდა კარგი ხასიათის მომტანი იქნება დღევანდელ შეხვედრაში და ამ მატჩის წინ კარგ ფსიქოლოგიურ განწყობას სთავაზობს რა თქმა უნდა გორის დილას, რომელთაგანაც მიკოლა კოუტალიუკმა გუნდში დაბრუნებულმა უკრაინელმა გოლეადორმა და საქართველოს ეროვნული ლიგის ერთ-ერთმა გამორჩეულმა თავდამსხმელმა მოახერხა გოლის გატანა. აქ კი ტორპედოელების სიერიში და პირველი ეპიზოდი, რომელიც იქმნებოდა ახლა გორელთა კარის მიმართულებით, ბუღრიძე ცდილობდა ბურთისთვის მიმართულების შეცვლას, დარჩნენ ტორპედოელების შეტევაში, მაგრამ არაბიძის პასი უკვე აღარ გავიდა. აქ შეიძლება კონტრიერიში ვნახოთ კოუტალიუკი წაიქცა და ჯარიმა. კოუტალიუკი, რომელმაც კიდევ ერთხელ გაუტანა დინამო თბილისს თავის ყოფილ კლუბს, დრამატული გამოსვლა გვახსოვს მისი დინამო თბილისში, როცა გადამწყვეტ საჩემპიონო შეხვედრაში სწორედ ქუთაისის ტორპედოს წინააღმდეგ მოახერხა პენალტის მოპოვება. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მისი დინამოური კარიერიდან, თორემ დიდი შედეგიანობით უშუალო დინამო თბილისში კოუტალიუკი არ გამოირჩეოდა, მაგრამ გორის დილაში ჩამოყალიბდა საქართველოს კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის ერთ-ერთ საუკეთესო მეგოლედ და აქ ცდილობს თავისი
ძალების წარმოჩენას კიდევ ერთხელ უკვე მესამე დაბრუნდა კოტალიუკი დილაში და გაიტანა ასეთი მნიშვნელოვანი გოლი. ზორან მარუშიჩმაკ შეაგდო საპირისპიროდ დინამოელთა მხრიდან, ხოლო პირველი გოლი დავით კობოურს ჩაეთვალა ავტოგოლად, ასე გამოვიდა. აი ეს იყო წინა მატჩი გორის დილასთვის. შესაბამისად გუნდი კარხასიაძია და ახლა უკვე შეტევაშია ჩიტეიშვილი და მარჯვენა ფლანგზე გომისი შემოიწია ცენტრისკენ, გააკეთა გადაცემა უკან, სადაც იმყოფება სანტოსი, გორის დილას ერთ-ერთი ლიდერი, როგორც ცენტრალური მცველი. Ise nahot dartqmat gamouvida am epizodchi gomis ara iseti rogorc surda tskhadia magram tuki momentat shevafasebt bugridzis epizods mashin samartlianobistvis is epizodits unda shefasde sakhpato epizodat sakhpato momentat torpedovolta karistvis tito tito momenti tsire gaaktivureba orive gundis mkhridan rat shekheba Kutaisis Torpedos mat ratkma unda zalyan shchirdebat gamarjoba radganats im pozitsiebs chamoshornen ukve romlitas daiqes sezoni mesami adgili ori tsauketeso gundis ori dinamos shemdeg da imqopebodnen mesami adgilze magram jerjerobit gundma daixia saturnio tskhilshi mekhute pozitsiaze ak ar unda shetsdes eto moakherkha burtis tamashi datoeba da tavisi gundistvis datoeba mere ki zotsenidze charto da tsentralum tsvelebits tiloben akhla imas rom და ორგანიზონ თავისი გუნდის იერიში. დღევანდელი მატჩი, როგორც გითხარით სტარტზე, არის ტურის დამასრულებელი დასკვნითი შეხვედრას. არისკო პასი და მაღალი პრესინგი კუჩერენკოსი საკუთარ საჯარიმოში, მაგრამ ბურთით მაინც გორელები დარჩნენ. დღეს გაიმართა 4 შეხვედრა, მთლიანად მე-13 ტური დღეს შედგა და ძალიან ბევრი საინტერესო მატჩით წარიმართა. პირველი შეხვედრა, რომელიც ჩვენს მე-13 ტურში ვიხილეთ, გაიმართა გაგრასა და თელავს შორის და დასრულდა ფრედ 1-1. შემდეგ უკვე ნახეთ კიდევ ერთი უხკოლიანი მატჩი ზესტაფონში, სადაც სამგურალმა მოახერხა შუქურა სანგარიშით 4-1 დამარცხება. ეს კარგი პასი იყო სამურკასოვისგან კაბალიერო და შეტევა გაიშალა მარჯვნივ, სადაც იმყოფება არაბიძე. შეძრა ორფეხბურთელში, წაიქცა, მაგრამ ჯარიმა არც ამ ეპიზოდში ინიშნება. დინამო თბილისმა მოახერხა და მოიგო თავისი მატჩი, თანაც ისე რომ ორი უპასუხო გოლი გაუტანა სტუმრად სამტრედიას იმერეთში. და ტურის ბოლოს წინა შეხვედრა გამოდგა ძალიან დრამატული, რომელიც შედგა რუსთავში საბურთალოსო და დინამო ბათუმს შორის. იქ ძალიან დიდი უპირატესობით იგებდა როგორც სათამაშო, ისე ანგარიში დინამო ბათუმი, თუმცა ვიცე ჩემპიონმა ორი გოლი განიავა უპირატესობაში და მოახერხა საბურთალო მის რომ საბოლოო ჯამში დრამატულ შეხვედრაში დააფიქსირა ფრე 3-3. სამბურთიანი უპირატესობით იგებდა საერთოდ დინამო ბათუმი, მაგრამ ბოლო წუთებში 97 წუთამდე თითქოს ისე იყო რომ სამი ქულა ჯიბეში ედო აჭარულ კლუბს, მაგრამ მოახერხა საბურთალომ და გაიტანა 3 გოლი 97, 99 და 90 წუთს დამატებულ კიდევ მე-12 წუთზე შეაგდო თავისი მეორე გოლი. შეიკნესილამ, გაიფორმა დუბლი და წაართვა ასეთი მნიშვნელოვანი ქულა დინამო ბათუმს. ასე რომ ლიდერებს შორის სხვაობა ძალიან დიდად არ გაზრდილა და ამ კუთხითაც ჯერჯერობით არის დაძაბულობა. 25 ქულა დინამო ბათუმს, 23 დინამო თბილისს. ეს ის ორი გუნდია, რომელიც ბოლო 5 სეზონის განმავლობაში თავარი კანდიდატები არიან ჩემპიონობისა. 3-ჯერ ამ ბრძოლაში გაიმარჯვა დინამო თბილისმა, ერთხელ გამარჯვებული აჭარული კლუბი გამოვიდა. ახლა კი მთელი სეზონი წინ არის, გუნდებს შორის სხვაობა მინიმალურია პრაქტიკულად და გველის რა თქმა უნდა საინტერესო ბრძოლა. ორი შეხვედრა კი გაიმართა გუნდებს შორის მიმდინარე სეზონში. ჩვენს მატჩში მიმდინარე მოვლენებს რაც შეეხება, გორელები მცირე უპირატესობას ფლობენ ბურთის ფლობაში, მაგრამ ჯერჯერობით ეპიზოდები არც ერთი გუნდის კარის მიმართულებით არ გვიხილავს. თითო-თითო მომენტი იყო, როცა ონორე გომისსა და ირაკლი ბუღვიძეს შეეძლოთ გატანა, თუმცა ისევ ვერ დაარტყეს როგორც სურდათ. აქ სწორედ გომისი ითხოვს გადაცემას, ასე ჩაიფიქრა და ამ მიმართულებით გაგზავნა ბურთი ვანდერსონსიუა, მაგრამ შესრულება უკვე ამ ჩანაფიქრისა აღარ გამოვიდა ისეთი, როგორც თავად სურდა. დარჩნენ ტორპედოელები ბურთით და შეიძლება ახლა მათი საპასუხო იერიში ვნახოთ. არაბიძის ჭკვიანური პასი სამურკასომა მოახერხა ამ ბურთის მიღება, გაჩერება და პასის გაკეთება. მერე კი კაბალიეროზე დაჯარიმდნენ გორელები და საკუთათო ჯარიმა ინიშნება ახლა გორელთა ნახევარზე. შეიძლება აქედან პირდაპირ საჯარიმოში ჩაწოდება, თუმცა ნახოთ, ალბათ უფრო გაითამაშებენ არაბიძე შეიყვანს ამ ბურთს თამაში და ჩვენი მატჩიც განახდება. უშუალოდ ამ გუნდებს შორის მიმდინარე სეზონში ერთი შეხვედრა ცხადია უკვე გაიმართა და ის უგოლოდ დასრულდა.
ეს მატჩი შედგა სამტრედიაში, ქუთაისის ტორპედოსა და გორის დილას შორის და იქ გოლი არ გვიხილავს. წინა სეზონს თუ გავიხსენებთ, 4 მატჩი შედგა გუნდებს შორის და ამ შემთხვევაში სრული თანაფარდობა 2-2-ზე, 2 გამარჯვება გორელებს, 2-ც ქუთაისელებს. უშუალოდ ბოლო მატჩი, რომელშიც გოლები გავიდა, გორში თენგიზ ბურჯანაძეზე ამ სტადიონზე გამართა და ყოფილი თავდამსხმელის გორის დილასი, რომელიც ახლა უკვე დინამო ბათუმში თამაშობს, სტონიკა კაპანაძის დუბლით მოახერხა და მოიგო გორის დილამ ის მატჩი. პირველი ტაიმის 23 წუთზე გავიდა უკვე ბოლო გოლი, როცა გიორგი არაბიძემ ერთი ბურთი გაქვითა, ისე კი მეტი გოლი იმ შეხვედრაში აღარ გვიხილავს. ეს იყო ბოლო გოლებიანი მატჩი, შეგვიძლია ვთქვათ, ამ გუნდებს შორის. უშუალოდ მიმდინარე სეზონის მატჩი კი დასრულდა უგოლოდ. ამ ტურშიც 4 შეხვედრაში არაერთი გოლი ვნახეთ და იმედია ჩვენი მატჩი არ აღმოჩნდება გამონაკლისი და ტურს დავასრულებთ ძალიან საინტერესო უხგოლიანი შეხვედრით. კოტალიუკი კარგი იყო, ბოლომდე იდეალური არ გამოვიდა ეს გადაცემა, მაგრამ გოლელები მაინც დარჩნენ შეტევაში. ვანდერსონი აწვდის საჯარიმოში, გომისმა მიიღო ეს ბურთი ჟან ვიქტორის მიმართულებით პასი, მაგრამ ოთო გოშაძე დროულად ტოვებს საკუთარ მცირე საჯარიმოს და აფიქსირებს ბურცხელებში. გოშაძე კიდევ ერთი გამოცდილი მეკარე საქართველოს ჩემპიონატისა, ლოკომოტივის, საბურთალო, დინამო თბილისი, დინამო ბათუმი, ძალიან ბევრი გუნდის შემადგენლობაში გვიხილავს იგი, საქართველოს ახალგაზრდული ნაკრებები, ასაკობრივი ნაკრებები და ვიცნობთ მას ძალიან კარგად. მიმდინარე სეზონის წინ უკვე შეუერთდა ტორპედო, სადაც უწევს კონკურენციაში ყოფნა კვასხვაძესთან, აქ კი ყოჩახ ბუღრიძეს, რომელმაც მოახერხა მაინც ბურთის შენარჩუნება, თითქოს გაექცა იქ ჩიტეიშვილს, მაგრამ საბოლოო ჯამში ვერ მოახერხა 29 ნომრის ბარიერის დაძლევა, პასის უკან გაკეთება მოუწია, მაგრამ ქუთაისელები დარჩნენ შეტევაში. არაბიძე მის წინააღმდეგ, ვანდერსონი, ეს პასი ჩაჭრა კოლტალიუკმა, უკრაინელმა გააყოლა ბარბადოსელს და დაიძრა ტიერი გეილი. მარჯვენაზე აქვს ბურთი, 2 მეურვე ჰყავს და საბოლოო ჯამში აი ამ კარგმა ზონალურმა მეურვეობამ გამოიღო შედეგი და მონტეირომ და სანდოხაძემ მოახერხეს ის ყველაფერი, რომ გადააგდებინეს და დაარტყმევინეს არაზუსტად თავის მეტოქეს გორელთა 10-იანის ცუდი დარტყმის შემდეგ იქნება დარტყმა კარიდან და ბურთს თამაში სწორედ ოთო გოშაძე შეიყვანს. გითხარით, რომ როინ კვასხვაძის არ ყოფნის გამო იმყოფება ის ძირითად შემადგენლობაში, ტრავმა აქვს მას და ასევე აკლია რამდენიმე ფეხბურთელი ორივე გუნდს, დანაკლისი მართლაც მრავლად არის. ნახოთ, ბუღრიძე იბრძოლებს ამ ეპიზოდში კიდევ ერთი დუელი მასა და ჩიტეიშვილს შორის, თუმცა ამ ეპიზოდში უკვე გამარჯვებული გამოვიდა გორის დილას ერთ-ერთი საუკეთესო ასისტენტი ბოლო სეზონების განმავლობაში. ეს პასი დიაგონალური გადის არაბიძეზე, თავით სადაერთი შეხებით პასის გაკეთება და ისევ თავად გაჩნდა შემდეგ ბურთზე, მაგრამ ბურთი ისევ დაიკარგა კოლტალიუკი და გორელების საკუთარ ნახევარზე. ქუთაისის ტორპედოს ასევე როინ კვასხვაძის გარდა აკლია საბა გოგლიჩიძე, აკლია ასევე გიორგი კუხიანიძე, რომელიც ვერ ეხმარება დღევანდელ შეხვედრაში თავის გუნდს და მერაბ გიგაურმა დაიწყო უკვე ვარჯიში და მალე წესით და რიგით უკვე უნდა ვიხილოთ ის გუნდთან ერთად, რომელსაც ჰქონდა საკმაოდ ძიმე ტრავმა სეზონის სტარტზე, თუმცა განაახლა უკვე ვარჯიში, მოიშუშა ტრავმა და მალე ტრავმირებულები ქუთაისურ გუნდს დაუბრუნდებიან. ვანდერსონი რისკავდა, 2 მეტოქე ჰყავდა, ძალიან აწუხებდა ლევანო სიყმაშვილი, მაგრამ ბურთის დაკარგვა არ მოუწია იქ დინამო თბილისის ყოფილი ფეხბურთელის წინააღმდეგ ვანდერსონ სილვას და ბრაზილიელმა შეუნარჩუნა თავის გუნდს. ბურთი რაც შეეხება გორის დილას, მათ 2 ფეხბურთელი აკლიათ ასევე, ოთარ ფარულავა არის ის მოთამაშე, რომელსაც აქვს ტრავმა და ტოვებს ამ შეხვედრას და ასევე ზურაბ ქევსაძეა, ეს 2 მოთამაშე, ცენტრალური მცველი და 10-იანი გამთამაშებელი შეტევის ერთ-ერთი გამორჩეული ფიგურა, რომელიც გაგრადან სეზონის სტარტზე დაიმატა გორის დილამ. აი ეს ფეხბურთელები აკლიათ, 2-ვე გუნდს, 4 ტრავმირებული ქუთაისის ტორპედოს, 2-ც გორის დილას. სანდოხაძე კარგია, მოახერხა ამ ბურთის ვარდნაში ამოტანა, იქ კი გაჩნდა უკვე ძოწენიძე და თელავის ყოფილი ფეხბურთელის პასმა აღარ მიაღწია ადრესატამდე, ნადარაია მანჯგალაძე და ტორპედო ახერხებს იმას, რომ ამოდის საკუთარი ნახევრიდან. შემდეგ გადაცემა ჭკვიანური ჩანაფიქრი ბუღრიძის მხრიდან, მონტეირო ითხოვდა იქ თამაშის წესის დაფიქსირებას, თუმცა ყულაშვილმა და მისმა ასისტენტებმა მიიჩნიეს, რომ აქ თავად კაბალიერო უფრო სწორედ თავად წაიქცა და კონტაქტი მასა და სხვა ფეხბურთელს შორის გორის დილასი არ ყოფილა. სანტოსი
Gagnidze da marțchina flangidan Eto'o șeețteba Goris Dilasierishis dațqeba Santosi romelzeț bevrjer guisaubria rom universaluri tuisebebis mkone pekhburtelia iseti rogorzeț tanamedrove pekhburtchi da sportis amsakheobashi zalian didi motkhovna is central mtsrolat saqdenakhvantsrolat tamashobs iqo periodi rotsa taldamsxmelis pozitsiazeț qi gamouqenebia Andrei Demchenkos da Dinamo Batumi, Plangis, Shemte, Vadastama, Shobda, Vidrega, Dabar, Deboda, Gorizila, Ideverti, Gadat, Hueta, Kotaliuk, Hulidan, Kuslid, Gadat, Semis, Gak, Etebisatum, Espasi, Arga, Vidada, Shemdek, Sandohazis, Inaundek, Sajima, Tajari, Makidec, Odsta, Meore, Nomeri, Gorizila, Siromosat, Ulmosta, Tamde, Goliok, Sakartolos, Championat, Chigatan, Ilis, Hadas, Sezonevs, Tu, Kavitualis, Nepta, Mirhep, Hedulo, Bashivorti, Kutais, Torpedos, Darcheva, Metrometets, Utimim, Dinarios, Girgerobit, Golida, Pevri, Argi, Episodi, Argus, Lostumsa, Tempi, Magalia, Mainz, Orivegundit, Stilov, Shete, was the principe, she Girgerobitis, Shete, Giromelitz, Pixir deba aris samartliani Sandohadze zilieri pasit țin romelits ar aris sabolo jamshi zusti Jean Victor ma miigo burti Wandersoni da Nika Gagnidze Gagnidze romelits turketshi turketis championatshi qopnis shemdeg daubrunda Goris Dilas tavis shobliur klubs da sakartvelos akhalgazduli nakrebis nakhvarmtsveli mekhmareba ukve tavis gunds ak gaekca burti Gales da igi darcheba Kutaisis Torpedos autsmoatvis მოედის ცენტრი გიორგი ჭედლიშვილი ტორპედო ერთ-ერთი ის გუნდია რომელსაც მიმდინარე სეზონში აქვს ყველაზე დიდი სათადარიგოთა სკამი ალბათ დინამო თბილისთან და დინამო ბათუმთან ერთად რადგანაც ყველა პოზიციაზე ამ გუნდის შემადგენლობაში არის ძალიან დიდი კონკურენცია როგორც გამოცდილი და ნიჭიერი ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელებით ისე საკმაოდ საინტერესო ლეგიონერებით დაკომპლექტებული შემადგენლობა რეალურად შეგვიძლია ვთქვათ რომ ტორპედოს ორი თანაბარი ძალების 11-ეულის შერჩევა შეუძლია კონკრეტულად კი კახაჩხეტიანს აკი უნახოთ გორის დილას იერიში გეილი გადაცემა ტერფის გარენაწილი თოთოგოშაძე თოთოგოშაძემ გადაარჩინა ახლა გორის ქუთაისის ტორპედო უფრო სწორედ ჟან ვიქტორის აი ამ ძალიან ძლიერი დარტყმის შემდეგ ძალაზე გაკეთებული აქცენტი და პირველი ზუსტი კარში დარტყმა დღევანდელ მატჩში რომელიც მოახერხა და მოიგერია თოთოგოშაძემ Legionerebis gatsamashebuli kombinatsia surda rom daesrulebina Brazilios es ki chatsodeba da zelma moigeria akhla burti ak ukve dartma ikneba karidan sakmaot saintereso da chuyanoi traktorit gagzavna Honoré Gomisma burti am epizodchi pirdapir karshi akhovda da akhlo kutkheshi zelma ixsna akhla Kutaisis Torpedo goshadze sakontrolebda am burts tumtsa sakmaot zakhpeto traktoria ki khonda Burts ეს გადაცემა გადის და შეიძლება ვნახოთ მორიგი იერიში ნადარაია იყო ამ ეპიზოდის შემოქმედი და ავტორი შემდეგ ჩაჭრეს მისი ბურთი და არის კიდევ ერთი აუტი ლეგიონერები მართლაც როგორც გითხავით მრავლად არის დღევანდელ შეხვედრაში ორივე გუნდის შემადგენლობაში და ასევე სათადარიგოთა სკამზეც არიან უკრაინელი მეკარე კუჩერენკოს სახით კონგოელი ცენტრალური მცველი ბრაზილიელი მცველი და ნახევარმცველი ასევე ორი სამი ბრაზილიელი უფრო სწორედ ზოგადად ძალიან ცოტა ქართველი ფეხბურთელია დღეს გორის დილას შემადგენლობაში კონკრეტულად 3-3 ფეხბურთელია ისეთი რომელიც არის ადგილობრივი რევაზ ჩიტეიშვილი თორნიკე ძოწენიძე და გუნდის კაპიტანი ნიკა გაგნიძე კუჩერენკო და კოტალიუკი არიან უკრაინელები ვანდერსონი ალექსანტოსი და ჟან ვიქტორი ბრაზილიელები რომარიკ ეტოუ წარმოადგენს კონგოს რესპუბლიკას ჰონორე გომისი კი სენეგალელია რაც შეეხება ტიერი გეილსი საკმაოდ საინტერესო წარმოშობისა და ბარბადოსელი ლეგიონერი გახლავთ აი სტუმართა მხარეს ამდენი ლეგიონერი არ არის კონკრეტულად კი ორი პედრო მონტეირო რომელიც პორტუგალიის მოქალაქე გახლავთ და მაურო კაბალიერო პარაგვაიდან ბევრი საინტერესო სამხრეთული ქვეყნებიდან ყავს დღევანდელ შეხვედრაში უცხოელი ფეხბურთელები და საკმაოდ კარგადაც წარმოაჩენენ ხოლმე ისინი თავის შესაძლებლობებს მხოლოდ და მხოლოდ სტატისტის რანგში არ არიან თავისი გუნდის რიგებში იგივე სანტოსი ვანდერსონი რომელიც იქცა გორის დილას ერთ-ერთ ლიდერად წინა სეზონში გიორგი ქობულაძეს რომელიც დღეს უკვე თამაშობს გორის უფრო სწორედ ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობაში და არის დღევანდელ შეხვედრაში სათადარიგოთა სკამზე მასთან ერთად ერთადერთი ფეხბურთელი იყო ვანდერსონ სილვა რომელიც ახლა აბურთით ვინც შეძლო და ყველა შეხვედრაში ითამაშა მიმდინარე უფრო სწორედ წინა სეზონში თანაც შეუცვლელა და ეს იყო მართლაც უნიკალური შედეგი აქ კი გორელები არ ვითარებენ შეტევას გეილის ჩაწოდება არაზუსტია კიდევ ერთი მცდელობა ათიანისა პირველად დარტყმასა და დიდი მანძილით აცილა კარს ახლა კი მომისამართო პასი გამოვიდა და გაუწყრა კიდეც ანდრეი დემჩენკო თავი
ამოის შეგირც. Მოკლედ უცხოელი ფეხბურთელები და ის სტატისტიკები, რომელზეც საუბრობდი, მეტყველებს იმაზე, თუ რამხელა გავლენა აქვთ უცხოელ ფეხბურთელებს ამ ორივე გუნდის თამაშზე, განსაკუთრებით კი გორის დილას, რომელსაც მიმდინარე სეზონში ჩემპიონატში ყველაზე მეტი ლეგიონერი ჰყავს და ეს პრინციპში არც არის გასაკვირი, რადგანაც ბოლო წლები ასეთად გადაიქცა გორული კლუბისთვის, შიდა ქართველებს ყველაზე მეტი ლეგიონერი ჰყავთ ბოლო წლებში სხვა გუნდებთან შედარებით. ბევრია წყალტუბოთა მხარისა, წყალტუბოს სამგურალს 9 ლეგიონერი ჰყავს. ასევე აქ კი კარგი იყო ჟან ვიქტორი, რომელმაც გააგრძელა ეს შეტევა და გადაიტანა ბურთი მარჯვნივ. ჩიტეიშვილი ჩამოირბინა გომისმა და ფლანგზე ჰყავს მარჯვენა მცველი. გომისი კარგი აგრძელებს თავის სოლო რეიდს და პასიც კარგი გამოუვიდა. გეილი შეყოლება კარგია გაგნიძეზე, ითხოვს იგი ხელით თამაშის დაფიქსირებას. ყველაშვილი კი კაცრად მიუთითებს მას იმისკენ, რომ ამ ეპიზოდში არის მხოლოდ და მხოლოდ კუთხური და გაემართოს მისი გუნდი სტანდარტული სიტუაციის მოსაწოდებლად. შეუვალი ამ ეპიზოდში გიორგი ყრუაშვილი, ჩვენ კი გვექნება ეპიზოდის გამეორებით ხილვის შესაძლებლობა. ჯერ კი კუთხურია და ამას უნდა მივადევნოთ თვალი. იერი გეილი აწვდის ბარბადოსელი მეათე ნომერი, სავარაუდოდ მისი ახლოს არავინ არ არის. აი ახლა კი ჩაურბინა ვანდერსონმა და სწორედ მასზე გაკეთდა პასი. მარცხენაზე გადმოიტანა 25 ნომერმა, კარგი ტრაექტორიით გაგზავნა ბურთი გადმოვარდნილზე. სანტოსია ვერ დაარტყა, თორემ ჩვენ წინა სეზონში ვნახეთ აი ამ პოზიციიდან მისი გატანილი გოლი, როცა საჯარიმო და გადმოვარდნილი ბურთი აქცია გოლად. აქ კი გომისი დამატება კიდევ ერთხელ გადარჩა უკვე ქუთაისის ტორპედო. მომენტებმა იმატა მასპინძელთა შესრულებით და ეს ყველაზე რეალური ცდელობების სერია იყო, რომელსაც გვთავაზობდნენ მასპინძლები. ასევე უნდა გავიხსენოთ დარტყმა ჯან ვიქტორისა, როცა გოშაძემ გადაარჩინა. ეს კი უკვე მეორე მოგერიება იყო მისი შესრულებით გომისის დარტყმულზე. მერე კი ვეღარ მოახერხა ჟან ვიქტორმა პრაქტიკულად სარიელ კარში ზუსტად დარტყმა და გოშაძემაც ემოციურად აღნიშნა ეს მოგერიება და მოუწოდა თანაგუნდელებს მეტი ყურადღებისკენ დაცვის ხაზში. სანტოს შეეძლო ამ ეპიზოდში დასროლა კარისკენ. ის ერთ-ერთი გამორჩეულია მიმდინარე სეზონში ზოგადად შორეული დარტყმებით გოლის გატანის კუთხით, ასევე ბენჟამინ ტეითთან ერთად, ნიგერიელ ბათუმის დინამოს ნახევარმცველთან ერთად. აქ წაიქცა გომისი და არის ჯარიმა გორელთა შესრულებით. სანტოსი ის ფეხბურთელია, რომელსაც შეუძლია ასეთ ეპიზოდებში შორეული დარტყმით გატანა. წინა სეზონში ჩიაგდო მან მსგავსი სიტუაციიდან გოლი ზუსტად მარცხენა ფლანგიდან ამ სტადიონზე მოაწოდეს საბურთალოსთან კუთხური და მერე უკვე გადმოვარდნილი ბურთი აქცია გოლად. აქ კი არ გამოუვიდა, ვანდერსონსაც ამ პასის ზუსტად გაკეთება და შემდეგ უკვე თამაშის წესიც დაირღვა როგორც ჩანს შეტევაში და ბურთი დარჩება ქუთაისის ტორპედოს, რომელსაც თუ კი გითხარით, რომ 9 ლეგიონერი ჰყავს წყალტუბოს სამგურალთან ერთად გორის დილას და ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. თავისუფლ ქუთაისელებს 5 უცხოელი ფეხბურთელი ჰყავთ, რაც არც თუ ისე ბევრია და ამ კუთხით თუ დავაჯამებთ გუნდებს, სატურნირო წრილის შუაში იმყოფებიან. ეს კი ნიკოლო სანდოხაძე, რომელიც უტოვებს სოთოგოშაძეს ბურთს და სწორედ მეკარე განახლებს და არა ცენტრალური მცველი. თამაშს მაღალი დარტყმით უნდა შეიყვანოს ბურთი თამაში ოთო გოშაძემ. ძლიერი დარტყმა მეტოქის ნახევრისკენ, ბურთი ჩამოიღო ძოწენიძემ, მეორე ბურთზე კი უკვე გაჩნდა ალექს სანტოსი. უკან პასი კუჩერენკოზე, ძლიერი დარტყმა მისი. ორივე მეკარე ვნახეთ აქტიურად ჩართული საქმეში. აქვის დარჩება ბურთი, დარჩება ჩიტეიშვილს და არის სიურცე, თუმცა არიჩქარეს ახლა გორელებმა. პასი გაკეთდა უკან, სადაც ეტოუ იმყოფება, შემდეგ ძოწენიძე და ცენტრალური მცველები ბურთით. ეტოუ თამაშობს ნაცვლად ზურაბ თევზაძისა, თელავის ყოფილი ფეხბურთელისა, რომელიც ტრავმის გამო ტოვებს ბოლო მატჩებს. აკი ქუთაისელებმა მოახერხეს ბურთის მოპოვება. სამურკასოვი შემობრუნდა, კარგი გაგრძელება ჩაიფიქრა ბუღრიძემ, თუმცა პასმა აღარ მიაღწია სამურკასოვამდე. სამკუთხედის გათამაშება სურდათ ახლა ქუთაისელებს, რაც მათ არ გამოუვიდათ და ბურთი დარჩება გორის დილას. გაგნიძე გაგზავნა ბურთი წინ, გამოსულია გოშაძეც, იბრძოლებს გეილი, მაგრამ მონტეირო აღმოჩნდა, ჭედლიშვილი უფრო სწორედ აღმოჩნდა ბურთზე პირველი. მერე კი ნახევარმცველებს დაეხმარა კოლტალიუკი, სანტოსი შემობრუნდა და პასი უკან. რომარიკ ეტოუ, ვანდერსონი, ძოწენიძე, გულშემატკივარიც არის დღევანდელ შეხვედრას, ეს წრება ადგილობრივი კომაგი არა იმდენი, როგორცაც ზოგადად გორელთა მხრიდან მიჩვეულნი ვართ, თუმცა ალბათ დაახლოებით 3000-მდე კომაგი ორივე ტრიბუნას თუ მივიღებთ ხედველობაში, ეს წრება დღევანდელ შეხვედრას. ეს კარგი შეტევაა გაგნიძე, მას თავადაც შეუძლია დარტყმა. პასი გააკეთა გომისი, ბევრნი არიან გორელები საჯარიმოში, მაგრამ
Comisma ისევ საკუთარ თავზე აიღო, რაც არ იყო ზუსტი მცდელობა, მიუხედავად იმისა, რომ ყავდა რამდენიმე პარტნიორი და უკეთესი გაგრძელების მონახვაც შეეძლო, სისწრაფეზე გააკეთა აქცენტი დასწრებაზე. Აქ კი არ ვიცი რატომ შეჩერდა თამაში, რადგანაც ბურთი მაინც ტორპედოელებს რჩებოდათ, მიუხედავად იმისა, რომ იყო ჯარიმა. ასე თუ ისე დაანახლეს ქუთაისელებმა თამაში ჭედლიშვილი და ამჯერად უკვე მარჯვენა ფლანგი იტვირთება ქუთაისელთა შეტევისა. მანჯგალაძე პასი ბრუნში ოსიხმაშვილი, ნადარაია და პედრო მონტეირო. Ისევ ლევან ოსიხმაშვილი, ერთ-ერთი ნიჭიერი საყრდენი ნახევარმცველი, ძალიან ბრძოლისუნარიანი ფეხბურთელი, რომელიც დინამო თბილისიდან შეუერთდა პრინციპული მეტოქის რიგებს. გიორგი არაბიძე პასი მარცხნივ, სწორედ იგია ახლა ბურთი და ერთმაშად რამდენიმე მეტოქე ჰყავდა, თუმცა სამურკასოვს გააყოლა ბურთი, რომელმაც ჩააწოდა საჯარიმოში, გამოიტანეს გორელება, მაგრამ შეტევა გრძელდება. ბუღრიძე პასი მარცხნივ, ნადარაია ჩაწოდება და კუთხური. ეს პირველი კუთხურია, რომელსაც დღევანდელ შეხვედრაში მოაწვდის ქუთაისის ტორპედო. რამდენიმე კი ჰქონდათ უკვე დღევანდელ მატჩში მასპინძელი გუნდის ფეხბურთელებს, კონკრეტულად ორი. ეს კი ტორპედოელთა პირველი კუთხური იქნება და ამ კუთხურს გიული მანჯგალაძე მოაწვდის, რომლის ყოფილმა გუნდმაც დღეს სამბურთიანი უპირატესობა გაანიავა და ვერ მოუგო შეგახსენებთ დინამო ბათუმმა საბურთალოს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა დღევანდელ შეხვედრაში. გიული მანჯგალაძე საჯარიმოში კი ტანმაღალი ცენტრალური მცველები, მაღალი ჩაწოდება, ბუღრიძემდე მიდიოდა ბურთი, მაგრამ არ მიუშვა ჟან ვიქტორმა, მერე უკვე დამატებაზე ჭედლიშვილმა პირდაპირ კარისკენ გაგზავნა ბურთი. ცველების გავლით კი დაუბრუნდა იგი კუჩერენკოს და შეეცდება ახლა თამაშის ტემპის დამშვიდებას უკრაინელი მეკარე და იმას, რომ მისმა გუნდმა არა სწრაფად, არამედ დაალაგებულად, წყობრად და კომბინირებულად შეუტიოს და ამოვიდეს დაცვიდან შეტევის ხაზში. რომარი კეიტოუ გორელები საკუთარ მესამედში მოედნისა, კუჩერენკოსთან გადაცემა უკან, ორნი არიან ახლა სამურკასოვი და კაბალიერო კონკრეტულად, რომლებიც აწეულნი არიან მეტოქის საჯარიმოში. სამურკასოვი მიდის შეწუხებაზე, აქ ძალიან რისკავენ გორელები, არ ვიცი რატომ აკეთებენ ამას და რატომ არ სადეს წინსვლა და წინ გადაცემის გაკეთება, რასაც კინაღა მოხვა ის, რომ ძალიან სახიფათო ზონაში დაკარგეს ბურთი, საბოლოო ჯამში აუტია და რჩება ჩიტეიშვილს ამ აუტის მოწოდების უფლება. კოვტალიუკი ჩართო თამაში, კარგი იყო მაინც კოვტალიუკი, პირველი ბურთის მიღება კი გაუჭირდა, მაგრამ მერე უკვე აყვა და გაყვა თავის მეურვეს, მოახერხა ამ ბურთის დაბრუნება. აქ უკვე კარგი იყო სანტოსი, ბრუნში გადაცემა ეტოუ და მარცხენა ფლანგი. მარცხენა ფლანგი ძალიან ხშირად იტვირთება, გილს შეუძლია აქედან გამწვავება. ეპიზოდის დასრულება კი დღეს უჭირს ბარბადოსელ ლეგიონერს. კიდევ ერთი აუტი და ანდერსონ სილვა მოაწვის ამ აუტს. ნახევარი საათი აი ახლა ამოიწურა სათამაშო დროისა, პირველი მესამედი გასულია. რომ შევაფასოთ ეს ნახევარი საათი, პრინციპში გორისტილას აქვს უპირატესობა ბურთის ფლობაში, თავის მხრივ კონტრიერიშებზე მითუმეტეს, რომ ჰყავს ისეთი სწრაფი და ტექნიკური შემტევები, როგორიც არაბიძე და ბუღრიძე არიან, თავისი შანსების მიღებას ცდილობს ქუთაისის ტორპედო. ახლა კი საჰაერო დუელის მოგების მერე ძალიან სწრაფ შეტევაზე გადავიდა გორისდილა. გომისი ვერ დატოვა ეს ბურთი თამაში. დღეს ფლანგებს ცოტა უჭირს, როგორც გომის ისე გეილს, ეპიზოდის დასრულების დროს. არადა ის მცდელობა, რასაც მიმართავენ გორელები, გამართლებულია გულისხმობ ბურთის მეკარიდან მაღალი დარტყმით ამოტანას, რაშიც გუნდს ეხმარება ის, რომ ჰყავს ისეთი ტანმაღალი ფორვარდი, როგორიცაა ნიკოლა კოლტალიუკი, ძიმე ფორვარდს რომ უწოდებთ ხოლმე, ასეთი კალიბრის მოთამაშე შეუძლია ბურთის მოგება, პირველი ბურთის ეგრეთ წოდებული ღია ბურთის მოგება და მისი პასად ქცევა უკვე რაც მოახერხა, მაგრამ მერე უკვე გაგრძელება აღარ გამოუვიდა გომის. არადა ძალიან კარგი იერიში შანსი ჰქონდა გორისდილას. აქ კი მშვენიერი იყო გეილი, რომელმაც იბრძოლა, მოიპოვა ბურთი, დატოვა თამაში, პასიც გააკეთა. მერე კი როგორც საჯი მიიჩნევს, ისე წაიქცა, რომ აქ თამაშის წესი არ დარღვეულა, მაგრამ ჯერჯერობით ბარბადოსელი ვერ დგება და ამიტომაც გადააგდეს ბურთი სტუმარი გუნდის ფეხბურთელებმა. 56-44-ზე ბურთის ფლობაში გორელთა მცირე უპირატესობა. საკფათო ეპიზოდებს კი თუ ავიღებთ და გავითვალისწინებთ, 5 საგოლე შანსი აქვს შექმნილი ჯერჯერობით გორის დილას. თავის მხრივ ნულია ტორპედოელთა აი ამ გრაფაში მითითებული, ისევე როგორც ორი ზუსტი დარტყმა არც ერთის წინააღმდეგ გორელთა მხრიდან. კარისკენ კი 3
კიდევ 3 დარტყმა. Gorelebisgan Gheilma daubruna Goshadzes da Torpedo sheetsdeba akhla shetevis organizebas Goshadze randomime partneri qaws ikve Argariska da gauketa pasi Sandokhadzes romelmats tavisqvis jarto tamashi Samurkasovi daizrat Tbilisis Lokomotivis aghzrdili pegburteli gadavida Metokis nakhvarze eski jarima da sheizleba qiteli baratits svikhilot aravitari sheizleba ofitsialurat miigebs gaptkhilebas am epizodshi Alef Santosi, Espiruel Baratia, Romelis, Gheorghe Kluvashvili, დღევანდელ შეხვედრაში გამოიყენა და გამოიყენა იმიტომ, რომ ძალიან საკმაოდ იერიში, მაისურზე მოკაჩვით ჩაშალა. Alef Santosma, ბრაზილიელი ფეხბურთელი, გაფრთხილებულია, ქუთაისის ტორპედოს კი აქვს კარგი სტანდარტული სიტუაცია. Ამ ეპიზოდიდან უკვე ჩააწვდის არაბიძე, ამ დისტანციიდან წინა ეპიზოდში გაითამაშა, აქ კი უკვე მაღალი ბურთი აწია, სანდოხაძე ცდილობდა ამ ბურთის მოგებას, გამოიტანეს Gorelebma Majgaladzes surda am burtis chabruneba sajarimoshi, rats ar gamouvida da tu ikneba kontrierishi ver, radganats Cheitaishvilis esa motana zalyan ara zusti gamouvida zliertan ertad da aris auti. Majgaladze kidev erti auti, ogont ukve Goreleb schebat burti da soret Cheitaishvili moatsvlis ai am outs. Arjuna Plangidan, Magali Pressingis, Mtsdeloba, Torpedoelebis, Mkhridan, Etoustan, Gadatsema, da, Sabolot, Sakmeshi, Ertveba, Kucherenko, Martskhniv, Shetsvala, Tavisi Gundis, Burtis, Plobis, Mimartuleba, Geili, Kargi Pasi, Iqo, Mshvenieri, Samkutkhedi, Magram, Tamashis, Tsesi, Dairqo, da, Barati, Ukve, Torpedoelebsats, Eknebat, Tito, Tito, Amkutkhitats, Gatsanabden, Gundebi, Georgi, Chedlishvilia, Gaptkhilebuli, რომელსაც უჩვენა გიორგი ყლუაშვილმა. Ბარათი აქაც იგივე მიზეზი იყო, რაც წინა ეპიზოდში ვითარდებოდა უკვე გორელთა იერიში და თუ კი წინა ეპიზოდში სამურკასოვზე მოკაჩვის შედეგად დაარღვიეს თამაშის წესი გორელებმა, ახლა უკვე იგივე გააკეთა ჭედლიშვილმა გეილის მიმართულებით. Განახლდა თამაში ისე უკან გადაცემა სანტოსი, ცოტა სარისკო, მაგრამ მაინც ზუსტი გადაცემა. გეილი ერთი შეხებით შეცვალა ფლანგი გომისმა. Ar vici ramoi, doma gatareba tu ubralot ferișet cu damburts. S-a văzut jam și că gorele mă dau cargă zburt, iar da. Keilișana pe grid, zalian cargi, ho. Steloba, plangis, strapa ce sunt lisa, da, marjuina, ptazi ar se boli sirci, sa tu se bisa, ak, ce arima ucu e agararis, gorele vscebat burti, ce te ieșuili, da. Romaric Eto, Anderson Silva. Gzeli diagonaluri gadatsema Geilia am burtis adresati Goshadze principshi chkuianulad mokmedebs moigo sirtse da dro Mchedlishvili ki darcha am burtit mere chota khisti pasi Sandokhadzis khridan chaqra es gadatsema gagnidzem sirtse aks Gorelta kapitans pasi gomisze gavida Jean Victori da kidev erti kutkhuri Cheitaishvili moaçvlis savarodot ara. Sajarimoshi gaemarta sajarimoshi Ken Cheitaishvili. Cheitaishvili romelsats mdinare sezonshi 1 sagole gadatsema aks. Tsina sezonshi 3 khonda upro adre ki 7 sagole pasit iqo. Ert-ertis auketeso asistenti mtlianat chempionatisa da sauketeso ratkma unda. Goris Dilas shemadgelobashi burtdan Honore Gomisi. Gaemarta Gomisma tavisi golis gatana Telavtan 2 turit adre moaxerkha. Akhla ki ეცდება იმას, რომ გააკეთოს საგოლე გადაცემა, ჩააწოდა ბურთი საჯარიმოში და გამოიტანა ეს ბურთი სამურკასოვმა. ჟან ვიქტორი გადმოვარდილ ბურთზე კიდევ ერთი ჩაწოდება, გამოდის გოშაძე, ვანდერსონი. რთულად მიიღო ეს ბურთი, თორემ შეეძლო მერე უკვე დარტყმა გეილი. ართვა ბურთი ამ ეპიზოდში კაბალიერო, რომ კარგი იყო იგი, შემდეგ არაბიძე, ეს პასი არ გადის. Კოტალიუკი კოტალიუკზე კეთდებოდა პირველი პასი. Სწორედ, რადგანაც ყველაზე დამაღალი ფეხბურთელია დღეს იგი მთლიანად მოედანზე მყოფ მოთამაშეებს შორის, მაგრამ ძიმე ფორვარდმა ვერ მიიღო ეს ბურთი, აქ კი გადააგდეს ტორპედოელებმა ბურთი და საერთოდ შეაჩერა თამაში, როგორც ჩანს დახმარება სჭირდება ერთ-ერთ ფეხბურთელს. Ექიმებს ხედავთ ქუთაისის ტორპედოელთა სამედიცინო შტაბის წარმომადგენლებს. Oto Goshadze, har sit ki epsrogul chans, puta iselta mekare da imediam shvidat chaivlis. Es epizodi shezleps pirveli nomeri kutaisuri gundisa.
განახლებას თამაშისა, ვნახოთ რა ეპიზოდში მიიღო გაზიანება. აქ ეს ის ეპიზოდია, როცა გადააგდეს ბურთი ქუთაისელებმა. Შეჯახება, არ ვიცი რამდენად იყო, ალბათ იმ მომენტში, როცა გამოვიდა ის კუთხურის დროს საჯარიმოდან და სადაბურთის გამოტანა მუშტით სწორედ ამ დროს შეიძლება გაიჭიმა უბრალოდ კუნთი და ამის გამო დასჭირდა მას ექიმების დახმარება, წესით და რიგით უპრობლემოდ ჩაივლის მისთვის. ეს ეპიზოდი პირველი ნახევარი კი ნელ-ნელა უახლოვდება საფინალო სასტუმრს. 38 წუთი მიმდინარეობს, გოლი ჯერჯერობით ისევ არ ჩანს. მომენტებმა კი იმატა, თუმცა იმატა გორელთა შესრულებით, სტუმრებისგან ცოტა იშვიათია ბოლო დროს სახიფათო შეტევები. სტანდარტულ სიტუაციას თუ არ გავითვალისწინებთ, რომელიც ბოლო რამდენიმე წუთის წინ მოაწოდეს მათ. სხვა მხრივ, ჯერჯერობით მათი მხრიდან სახიფათო ეპიზოდი რეალური ყოველ შემთხვევაში არ გვიხილავს. აქ ჩიტეიშუმა ჩაჭრა ბურთი და კარგი პასიც გააკეთა. შემდეგ ჟან ვიქტორი მარჯვენა ფლანგზე თავად გადაწყვიტა დარტყმა, რაც არ იყო ზუსტი მცდელობა. გოშაძემ გაატარა ბურთი და სწორედ იგი შეიყვანს ამ ბურთს თამაში. ორი ნახევარში რა თქმა უნდა იქნება შეცვლები. ორივე გუნდს აქვს იმის რესურსი, რომ გააძლიეროს შეტევის ხაზი იმისთვის, რომ გახსნას ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. უფრო მეტად ალბათ მაინც ქუთაისელებს შესწევთ ძალა ამისა, რადგანაც როგორც გითხარით, ტორპედო ის გუნდია, რომელსაც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი სათადარიგო და სკამი ჰყავს. აქ კი შეიძლება ძალიან საკმაოდ კონტრიერში განმოვიდეს. ბუღრიძე შესანიშნავი იყო, პასიც კარგია. ნადარაია უკან გადაცემა მანჯგალაძე, შეიცვალა ფლანგი და არაბიძე მიიღებს ამბურს. კარგი ჩამოღება, ჩაურბინა მჭედლიშვილმა. აი ახლა გააყოლა 22 ნომერს, მან გაიხედა საჯარიმოსკენ, მაგრამ დაასწრო გეილმა. მერე კი ეტოუ და გორელებმა შეძლეს მაინც ამ საკმათო იერიშის მოგერება, თუმცა საკუთარი საჯარიმოს სიახლოვიდან გამოსვლას ჯერჯერობით მაინც ვერ ახერხებენ. ვანდერსონი მოარტყა სამურკასოს და განმუხტა გორმა ეს ეპიზოდი. მე-40 წუთმა კი დაიწყო ათვლა, დარტყმა იქნება კარიდან. კუჩერენკო განაახლებს თამაშს და უკვე ბოლო 5 წუთეულში პირველი ნახევრისა. შევალთ, გარკვეული დრო გვექნება დამატებული, ბევრი ალბათ არა, ერთი წუთი მაქსიმუმ, რადგანაც ეს ის დრო იყო, რომელიც დასჭირდა გოშაძისთვის დახმარების აღმოჩენა. სხვა მხრივ კი თუ არ ჩავთვლით მიკროჯარიმებსა და კუთხურებს, ბევრი შეჩერება არ ქონია. ეს კი კარგი პასია, უფრო თუნდა მიიღოს ჯერგომისმა, რასაც კიდევ ერთხელ ვერ ახერხებს. მერე უკვე უკეთესი იყო ვიდრე წინა ეპიზოდში და შეძლო ამბურთის დამორჩილება. ტექნიკური მოქმედება მისი მხრიდან, გაგნიძე გადაშალა მარცხნივ, ისევ გეილი. კოვტალიუკი საჯარიმოში მიიღო, პასი გააკეთა დარტყმა გაგნიძისა. ეს დარტყმა დაიბლოკა და ბურთზე პირველი არაბიძე იყო. ეს თუ ჯარიმა, მაშინ ყვითელი ბარათიც იქნება, თუმცა მხარი ჩაუდგა კარგად ალევ სანტოსმა. ყვითელი თუ იქნებოდა, თავის მხრივ უკვე 10 კაცით დარჩებოდა გორისდილა, რადგანაც ალევ სანტოსი გაფრთხილებულია, როგორც იცი, თითო-თითო ბარათი აქვს გუნდებს მიღებული და ეს თითო-თითო ბარათი მიიღეს ალევ სანტოსმა და გიორგი მჭედლიშვილმა. მარცხენა ფლანგზე არის სივრცე გორელთა შეტევისა, სადაც იმყოფება გეილი. ახლა უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ გადმოვიდა გეილთან ბურთი ეტოუს გავლით, ისევ კონგოელი მცველი. მერე ძოწენიძესთან გათამაშება და მისი ძლიერი პასი წინ, სადაც გაგნიძე იმყოფება, დაასწრო მას მჭედლიშვილმა. აქ არ შედგება სპრინტერული დუელი ვანდერსონსა და არაბიძეს შორის, რადგანაც პასი ძლიერია და ორივე ფეხბურთელს გაუჭირდება ამ ბურთზე. თამაში აუტი და ბურთი გორის დილას. რომარი კეტოუ. გაგნიძე, ისევ ეტოუ და ისევ გაგძელების პოვნის მცდელობა გორელთა მხრიდან. ალევ სანტოსი დიაგონალი მარჯვნივ ზუსტია, კერდით ჩამოიღო ჩიტეიშუმა. ჟან ვიქტორი ისევ ბრაზილიელი, ბურთი ვერ დაუტოვა თანაგუნდელებს და მერე ძალიან კარგი პასი მონტეიროსი სამურკასოვი. ჩანაფიქრი კარგი იყო, შესრულება აღარ გამოვიდა და იქნება კონტრიერიში. გეილს აქვს დრო და სივრცე, დაიძრა ბურთიანად, ეხმარება სამი პარტნიორი. ათიანია ისევ ბურთით გადაცემა ცენტრში, სადაც იმყოფებოდა ჩიტეიშვილი, თუმცა მერე ბრძოლაში მოიპოვა ეს ბურთი! რევაშ ჩიტეიშვილი! რა გოლი შეაგდო! ვერ მიიღო გეილის პასი, რომელიც არ იყო ზუსტი, მაგრამ შემდეგ ართმევაზე მოიპოვა ბურთი და უმბარისებული დარტყმით გახსნა ანგარიში. ბრავო გორის დილას მარჯვენა მცველს, რომელმაც შესანიშნავი გოლი გაიტანა ერთ-ერთი გამორჩეული მიმდინარე ტურისა და
უძლიერესი შორეული დაკმით შანსი აღარ დაუტოვა ოთოგოშაძეს. Bravo, bravo, Revashiteishvilis, ert-erti gamorchevuli goli martlac mimdinare sezonisa da amit goris dilam gaxsna angarishi printsipshi es maints aris gamsakhurebuli radganats martalia prelogikuri shedegi iqo mimdinareobidan matchis gam matchis mimdinareobidan gamondinare magram bolo dros sakhmato epizodebis raodenobit da kharisqit moumata goris dilam da printsipshi logikuri golits გაიტანა 1-0 ტაიმის მიწურულს გორის დილა უკვე იგებს და იგებს რევაზ ჩიტეიშვილის აი ამ ძალიან ლამაზი გოლით. ტორპედომ განაახლა თამაში და ახლა უკვე სიფრთხილის დრო აღარ არის, თუკი აქამდე ზოგავდა ძალებს მეორე ნახევრისთვის, ზვერავდა მეტოქეს, რაც შეიძლება ძალიან დიდხანსაც გაეწელა ქუთაისურ გუნდს. ახლა უკვე ამის გაკეთების დრო აღარ არის, სიფრთხილისა და ძალების დაზოგვის დრო არ ამ ტორპედო მოუმატოს და ორ მხრივად საინტერესო შეხვედრა ვიხილოთ. მანჯგალაძე, არაბიძე, რა ტექნიკურად მიიღო ბურთი? ჩაურბინა ისევ გიური მანჯგალაძემ, აი ახლა მიიღო მე-13 ნომერმა ბურთი. ჩაწოდების მცდელობა და ძოწენიძისგან ტოვებს ბურთი მოედნის მარგლებს, რაც მაუწყებელია იმისა, რომ არის კიდევ ერთი კუთხური. სწორედ გიორგი არაბიძე მოაწვის ამ კუთხურს. ყველაზე მეტად ფლანგები აქტიურობენ ტორპედოელთა მხარეს, თუ რაიმე იქნება ამ ყველაფერში მონაწილეობას იღებენ არაბიძე და ბუღრიძე. ჩამოურბინა იქვე სანდოხაძე, ზამურკასომა უფრო სწორედ, თუმცა საჯარიმოში გაგზავნა ბურთი სანდოხაძის მიმართულებით არაბიძემ, აი ახლა მიიღო ზამურკასომა გადაცემა. არაბიძე აწია ბურთი მარცხენათი, მანჯგალაძე იბძვის, ჩააბრუნა, გრძელდება შეტევა, კაბალიერო ერთი შეხებით დარტყმა არეულობა საჯარიმოში და თამაშგარემ მდგომარეობა. ეს გოლი გაუქმდა, ეს გოლი გაუქმდა, რადგანაც იყვნენ მოვლენებზე წინ ნადარაია და მანჯგალაძე, რომლებმაც გაიტანეს ეს გოლი და იქ შეიძლება ჯარიმაში შეტევაში ჯარიმაც იყო, რადგანაც ევგენი კუჩერენკო ჯერჯერობით ვერ ახერხებს თამაშის გაგრძელებას და განახლებას. ექიმები კი შემოვლენ მოედანზე. ახლა უკვე დაცილებით მეტი დრო უნდა დაემატოს ჩვენს მატჩს, ვიდრე ეს ნავარაუდები იყო და ვიდრე ვფიქრობდი, რადგანაც ბევრი საინტერესო არაფერი ხდებოდა. ბოლო დროს კი გაიტანა გოლი გორის დილამ, მოუმატა ტორპედომ, გოლი გაიტანა თამაშ წესების დარღვევით, თამაშგარემ მდგომარეობით და ამ ყველაფერმა წაიღო დრო და ორივე გუნდის მეკარეს დასჭირდა თითო-თითო ჯერ დაღმარების აღმოჩენა. კუჩერენკო, როგორც ჩანს, მარჯვენა ფეხს იტკიებს, გუნდის დაზიანებასთან უნდა ქონდეს სავარაუდოდ საქმე და მთლიანობაში ალბათ 2-3 წუთი მაინც დაემატება ჩვენი მატჩის პირველ ნახევარს. ორი წუთია ის დრო, რომელიც დაემატა ჩვენს შეხვედრა, ჩვენი შეხვედრის პირველ ტაიმს. კუჩერენკო წამოდგა დაზიანების გარეშე, განაახლებს შეხვედრას. ძლიერი დარტყმა მისი და აუტი ტორპედოს. ნახევარი ამ დამატებული ორი წუთიდან, პირველი წუთის ნახევარი გავიდა, შეცვლის თუ არა რაიმეს ტორპედო, რომელიც მალევე წავიდა შეტევაში, კუთხური მოიპოვა და ამ კუთხურზე შეეძლოთ კიდეც გოლის გატანა, თუმცა ეს ყველაფერი მოხდა წესების დარღვევით და აი აქ უკვე დაიკარგა ბურთი. არაბიძე 1-1-ზე გარბოდა, პასი გააკეთა ბუღრიძემ, მიიღო მაინც ეს ბურთი მარცხენა ფლანგზეა ისევ მე-20 ნომერი ქუთაისური გუნდისა, პასი მარცხნივ ნადარაია, საჯარიმოშია, აწია ბურთი, გომისმა მიიღო, გაატარებს ნადარაია ამ ბურთს კუთხურზე და ერთ-ერთი ბოლო შანსი პირველ ნახევარში ანგარიშის გათანაბრებისა ექნება ქუთაისის ტორპედოს. შეაჩერა ყოვაშულმა თამაში, რადგანაც სჭირდებათ განმუხტვა ეპიზოდისა ფეხბურთელებს. აი ახლა ჩაწოდა ბურთი, კუჩერენკო მოახერხა ამ ბურთის დაუფლება ძალიან კარგად ელებში ზუსტად და ახლა იგი განაახლებს თამაშს. ორი წუთი პრაქტიკულად იწურება და
დრო უკვე აღარ არის დარჩენილი, მეორე ნახევარში იქნება რა თქმა უნდა შეცვლები. ახლა კი პირველი ტაიმი დასრულებულია, რომელიც მოიგო გორის დილამ, მოიგო იმის მეშვეობით, რომ რევაზ ჩიტაიშვილმა 42 წუთზე გაიტანა ძალიან ლამაზი გოლი საჯარიმოს გარედან, ძლიერი და ზუსტი. დარტყმით 1-0. შევისვენოთ რამდენიმე წუთი და დავბრუნდეთ უკვე კიდე უფრო საინტერესო მეორე ნახევრით. Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. We'll be right back.
Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. We'll be right back.
Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. Ძალიან საინტერესო პირველი ტაიმის შემდეგ შევისვენეთ და ვბრუნდებით უკვე მეორე ნახევრით მატჩისა, რომელიც იმართება საქართველოს კრისტალბეთ ეროვნული ლიგის მე-11 ტურის დასკვნითი შეხვედრის ეგიდით და ჩვენ ვიმყოფებით გორში თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე, საიდანაც თავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს გორის დილასა და ქუთაისის ტორპედოს გუნდების მონაწილეობით. პირველი ტაიმი გამოვიდა საინტერესო, თავიდან უფრო თანაბარი თამაში მიმდინარეობდა, მერე კი უპირატესობა გადაიბარა გორის დილამ. პირველ ნომრად ისინი თამაშობდნენ გულისხმობ ბურთისფლობას და კომბინირებული იერიშებით მიზნის მიღწევას, აი კონჩეტებებზე კი უკვე ორიენტირებული იყო ქუთაისის ტორპედო. საბოლოო ჯამში მომენტების უმეტესობიდან გამომდინარე დაიმსახურა გოლი გორის დილამ, რომელსაც ტაიმის სტარტზე უკვე მეორე გოლი გააქვს და ორამდე ზრდის თავისი გუნდის უპირატესობას. ნიკოლოს გაგნიძეს გააქვს ეს გოლი და თავისი გუნდის კაპიტანი ახერხებს ორბურთიანი უპირატესობით გორის დილას წინ გაყვანას. გამსახურებული იყო თქო, ამბობდი პირველი ტაიმის ბოლოს მომენტების
რაოდენობიდან და ხარისხიდან გამომდინარე გოლი ეს კი პირველივე შეტევა მეორე ნახევარში და ძალიან კარგი და ლამაზი გოლი ონორე გომისის მარცხენათი ჩაწოდებულის შემდეგ გაფრინდა მეტოქის კარის მიმართულებით და ასე ემოციურად აღნიშნა ნიკა გაგნიძემ ეს გოლი საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების ფეხბურთელმა და თავისი გუნდის კაპიტანმა რომელმაც გაიტანა მისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი გოლი ეს ის ფეხბურთელია რომელიც გითხარით რომ არის საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრების წევრი იქამდე კი ჩვენ ვიხილეთ ეკრანზე QR კოდი რომლის დასკანერების მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ მიყვეთ ინსტრუქციას და შეიძინოთ 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის ბილეთები იმ ტურნირისა რომელიც საქართველოსა და რუმინეთში გამართება და მიიღებს მასზე მონაწილეობას საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრები რამაზონაძის გუნდში შეიძლება არაერთი უკვე ქართველი ვარსკვლავი რომ უწოდოთ ისეთი ფეხბურთელი ვიხილოთ და ჩვენს გუნდს ნამდვილად სჭირდება გამხნევება ასევე იქნება სხვა შეხვედრები და თქვენ უნდა უგულშემატკივროთ საქართველოს ნაკრებს ამ QR კოდით კი შეგიძლიათ ბილეთების შეძენა აკი გორელები უკვე მესამე გოლის გასატანად მიდიან კოლტალიუკი შემობრუნდა პასი უკან ვანდერსონი გაგნიძე და გორელებმა შეინარჩუნეს ბურთი მოკლედ პირველი ტაიმი შევაჯამოთ იყო უპირატესობა ბოლოსკენ გორელებისა რითაც აღმოჩნდა დამსახურებული ეს გოლი და ცივი შხაპი გადაასხეს მოტივირებულ ქუთაისის ტორპედოს რომელიც გამოვიდა რაიმე შესაძლოთ მოედანზე და მიიღო პირველსავე შეტევაში გოლი საკუთარ კარში შეცვლები არ გვაქვს გუნდების შემადგენლობაში და მე უცბად გაგახსენებთ იმ 11-ეულებს რომლითაც გუნდებმა დაიწყეს თამაში დღევანდელი მატჩის მასპინძლები გორის დილა რომელთა კარსაც ევგენ კუჩერენკო იცავს 21 ნომრით 5 ალექსანტოსია 7 ონორე გომისი 10 ტიერი გეილი 20 ნიკა გაგნიძე თავისი გუნდის კაპიტანი და მეორე გოლის ავტორი 22 მიკოლა კოვტალიუკი 23 ჟან ვიქტორი 25 ვანდერსონ სილვა 26 თორნიკე ძოწენიძე 30 რევას ჩიტეიშვილი პირველი გოლის ავტორი და 33 ნომრით რომარიკ ეტოუ გიორგი არაბიძე მოიპოვა აქ ბურთი ნახოთ თუ გამოვა შეტევა თუ არა და გეტყვით რომ ანდრეი დემჩენკო ამ თავარი მწვრთნელი მასპინძელი გუნდის არაბიძე მაინც მოახერხა ამ რთული ეპიზოდიდან გამოსვლა და შემდეგ ზუსტი დიაგონალური გადაცემის გაკეთებაც ბუღრიძის მიმართულებით რომელმაც დატოვა ბურთი თამაში ნადარაიას პასის შემდეგ და ახლა უკვე ქუთაისელები მოაწვიან აუტს და ამას გააკეთებს გუნდის კაპიტანი ცოტნე ნადარაია მეტოქის საჯარიმო სიახლოვეს პირველი ნომრი დოთოგოშაძე სტუმართა კარში 3 პედრო მონტეირო 5 სწორედ ეს ფეხბურთელი ცოტნე ნადარაია გუნდის კაპიტანი 6 ლევანოს იყმაშვილი ნახოთ ეს გადაცემა ბუღრიძე პასი გამჭოლი გრძელდება შეტევა კაბალიეროს დარტყმა და გამოაქვს ბურთი გორელებს 8 ნომრით გიორგი არაბიძე 13 გიული მანჯგალაძე 16 ნიკა სანდოხაძე 17 დავით სამურკასოვი 20 ირაკლი ბუღრიძე 22 გიორგი მჭედლიშვილი და 29 მაურო კაბალიერო კახაჩხეტიანი ტორპედოს თავარი მწვრთნელი სამურკასოვი იბრძვის ამ ბურთისთვის თუმცა დაასწრო ძოწენიძემ და გამოიტანა გორის დილამ ბურთი საკუთარი საჯარიმოდან გიორგი ყრუაშვილი მთავარი არბიტრი დღევანდელი შეხვედრისა რომელსაც რამდენჯერმე მოუწია მატჩის გაჩერება იმის გამო რომ იყო თამაშის წესის დარღვევა აქ ნახოთ ჟან ვიქტორის გარღვევა აგრძელებს თავის სლალომს შევიდა საჯარიმოში სანდოხაძე ეთამაშება ძალიან კარგად თავიდან აართვა ბურთი მაგრამ მერე დაკარგა და ჯარიმა არ აუკიდებია აქ სანდოხაძე სუფთად ეთამაშა როგორც მიიჩნია გიორგი ყუაშვილმა მან ვინც თითო თითო ჯერ გააფრთხილა გუნდების ფეხბურთელები ალექსანტოსი და გიორგი მჭედლიშვილი ორი გუნდის თითო თითო მცველს უჩვენა ყვითელი ბარათი მას ასისტენტობას დღევანდელ შეხვედრაში ლევან ვარამიშვილი და სერგო სპიცინი უწევენ ხოლო მეოთხე არბიტრი გიორგი ვარდიძეა მატჩის დელეგატი კი დავით გოგოლაძე აქ შეეცადა ბურთის მიღებას ბუღრიძე შემდეგ კი დაარღვია თამაშის წესი და ჯარიმა რომელიც დარჩება გორის დილას რომლის შესრულების უფლებაც საკუთარი ნახევრიდან განახლებენ ისინი თამაშს უპირატესობა აქვს გორის დილას როგორც ბურთის ფლობაში პირველ ტაიმში 53-47-ზე ბურთის ფლობაში თლიანობაში თუ დავაჯამებთ 9 საგოლე შანსი შექმნილი სტუმართა კარის მიმართულებით თავის მხრივ 3 ქუთაისელთა მხრიდან 4 ზუსტი კარში დარტყმა და 1 მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისელთა შესრულებით ასე რომ ეს უპირატესობა ორ გოლში აისახა აქ სამურკასოვი თითქოს გაჩავდა მაისურზე სანტოს მაგრამ გორელთა იერიში გაგრძელდა პასი მარცხნივ ტიერი გეილი ნახოთ ზუსტი კარში დარტყმა და ოთოგოშაძე უფლება ამ ბურთს ოთოგოშაძემ ერთხელ მოახერხა თავისი გუნდის გადარჩენა ძალიან რთულ ვითარებაში როცა ჟან ვიქტორის ზუსტი და ძლიერი დარტყმა მოიგერია ეს პირველი დარტყმა იყო საერთოდ დღევანდელ შეხვედრაში ზუსტად კარის მიმართულებით მერე კი
რამდენჯერმე გამოიტანა ბურთი საჯარიმოდან მუშტებით. არაბიძემ მიიღო ეს გადაცემა ოსიკმაშვილის მხრიდან, დატოვა რვანომერმა ბურთი უკან, კედლიშვილი ჩაიფიქრა, რომ გაეყვანა წინ არაბიძე და მოეგო სივრცე, მაგრამ პასი ძლიერი გამოუვიდა, ბურთი კი დარჩა გორის დილას ძოწენიძე, რომელიც ამოიწია მაღლა პასი უკან ჩიტეიშვილთან და საბოლოო ჯამში ევგენი კუჩენენკო. ქართველების შემდეგ ყველაზე მეტნი მოედანზე ბრაზილიელები არიან და დღეს ახერხებენ ისინი გოლთა მიერ წინ ყოფნაში წვლილის შეტანას. სამი ბრაზილიელი ხავს გორის დილას შემადგენლობაში და ასევე სხვა ძალიან ბევრი ლეგიონერია დღეს ორივე გუნდის შემადგენლობაში. სხვა მხრივ გამორჩეული არ ყოფილა პირველი ტაიმი, ერთი გოლი ვნახეთ რამდენიმე ეპიზოდი ბურთის ფლობაში, თითქმის თანაბარი უპირატესობა, მაგრამ მაინც უფრო პირველი ნომერი იყო გორის დილა პირველ ტაიმში. ნახოთ რა იქნება მეორე ნახევარში, ალბათ იქნება შეცვლებიც რა თქმა უნდა ორივე გუნდის შემადგენლობაშიც, მით უმეტეს რომ ორივე მათგანს ყავს საკმაოდ ვრცელი სათადარიგო და სკამი, უფრო კი ქუთაისელებს, რომლებიც მარცხდებიან და რომელთაც სჭირდებათ შეტევის გაძლიერება, თქვათ მოდით ორივე გუნდის სათადარიგზე უფრო ვიწრო სათადარიგო და სკამი ყავს გორის დილას. მასპინძლებს მეკარე გურამ ჩიკაშუა, მცველები მალხაზ გაგოშიძე და გიორგი გაფრინდაშვილი და შემტევები კვამე ასამუა, ბიძინა მახარობლიძე და გიორგი ცეცხლაძე ყავთ სათადარიგოთა. სკამზე რაც შეეხება ტორპედოს, მათი თადარიგი უფრო ვრცელია, მეკარე ავთანდილ ლაბაძე, თორნიკე ახვლედიანი, აკაკე შულაია, ნიკა კაჭარავა, გიორგი ქობულაძე, ლევან გეგეჭკორი, ლაშა შერგელაშვილი, კაიკე დავით ფერეირა და სანდეი ფელაი. ეს ფეხბურთელები არიან ქუთაისელთა თადარიგში. ალბათ თუ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ტორპედომ უნდა შეცვალოს რაიმე და შეეცადოს შეტევის გაძლიერებას, მაშინ თორნიკე ახვლედიანი, აკაკე შულაია, ნიკა კაჭარავა, ეს ის ფეხბურთელები არიან, ვინც ერთ-ერთი პირველი პრეტენდენტები არიან მოედანზე გამოსვლისა. ახვლედიანს იმდენი სათამაშო დრო აღარ ეძლევა წინა სეზონებთან შედარებით, არადა ჯერ თავისი გუნდის საუკეთესო ბომბარდირი გახდა პირველ სეზონში ტორპედოში მოსვლის შემდეგ და მეორე სეზონში საკმაოდ შედეგიანი იყო. წელს კი უკვე ახალგაზრდა ფორვარდს ისე ხშირად ვეღარ ვხედავთ, თუმცა ნახოთ მისი გამოსვლა იქნება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ტორპედოსთვის, რომელსაც სჭირდება გაძლიერება და მარცხდება უკვე ტორპედო ზედიზედ მეორე შეხვედრაში, თანაც უკვე მეოთხე ტაიმია რაც გუნდს გოლი არ გაუტანია. ორ ტაიმში ვერ გაუტანა საბურთალოს, ახლა კი ვერ გააქვს უკვე მეორე ტაიმია გორის დილასთვის, რომელიც აგრძელებს თავის შეტევებს. გომისი გაგნიძემ პირველი გოლი გაიტანა მას შემდეგ, რაც დაბრუნდა გორის დილას შემადგენლობაში. იყო დრო, როცა სეზონის საუკეთესო ბომბარდირიც იყო თავისი გუნდის რიგებში. ჩიტეიშვილი იბძვის, ჩიტეიშვილმა ძალიან კარგი გოლი გაიტანა საჯარიმოდან, გადმოვარდილ ბურთზე მოახერხა და მარცხენათი გაისროლა. ძალიან ძლიერი დარტყმით აქ კი უკვე გორელები დაჯარიმდნენ და ტორპედოს დარჩება ბურთი. ტურის ბოლო დასკვნითი შეხვედრაა, როგორც მოგეხსენებათ, 4 მატჩი უკვე გაიმართა და პირველ ტაიმში ვისაუბრეთ ვრცლად, უფრო მოკლედ გავიხსენებ შედეგებს. დინამო თბილისმა მოახერხა და დაამარცხა სამტრედია 2-0, იმარჯვა წყალტუბოს სამგურალმაც შუქურას წინააღმდეგ 4-1 ანგარიშით და ორი ფრევიხილეთ გაგრასა და თელავს შორის 1-1 და დრამატული დაძაბული შეხვედრა რუსთავში, სადაც საბურთალო 3-ბურთიანი ჩამორჩენის შემდეგ დინამო ბათუმთან დაბრუნდა შეხვედრაში და ბოლო წუთებში შეძლო 3 გოლის გატანა. აი ასეთი დატვირთული საინტერესო მატჩები ვიხილეთ და კარგია რომ ჩვენი მატჩიც არ გამოვიდა გამონაკლისი, უგოლო ფრე არ უნახეთ, მეორე ტაიმიც გოლით დავიწყეთ და ველით უკვე ქუთაისელთა აქტიურობას და ორმხრივად დატვირთულ, ორმხრივად საინტერესო შეხვედრას, რაც ყოველთვის ძალიან აინტერესებს ნეიტრალურ გულშემატკივარს. ონორე გომისი დღეს ის ძალიან აქტიურია, იყო ეპიზოდები როცა ვერ მოახერხა დამაჯერებლად თამაში, აქ კი შეეძლო უკეთესი პასის გაკეთება კოტალიუკის მიმართულებით, მაგრამ ეს გადაცემა არ გავიდა. აქტიურია გომისი, მაგრამ დამაგვირგვინებელ ფაზაში უჭირს, იქნება ეს პასი თუ დარტყმა უფრო უკეთ შესრულებას, რომ შეუძლია მან ეს ჩვენ გვაჩვენა წინა სეზონშიც და მიმდინარე სეზონშიც რამდენიმე კარგი შეხვედრა ჩაატარა. აქ კარგი იყო უკვე ოსიკმაშვილი, რომელმაც დახარა თავი, გაატარა ეს ბურთი, მერე კი არაბიძე მიიღო ბურთი, მაგრამ გაგრძელება აღარ გამოვიდა. აი ახლა დარჩება ბურთი ტორპედოს, რომელიც წესით და რიგით უნდა გააქტიურდეს და უფრო მეტად შეეცადოს იმას, რომ შეცვალოს რაიმე, თორემ მის პოზიციებს და სამეულისთვის ბრძოლას ნელ-ნელა ცოტა საფრთხე ემუქრება. ჯერ რა თქმა უნდა ძალიან დიდი დროა და ძალიან ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს, თუმცა თუ მივიღებთ იმას შედულობაში, რომ დინამოების შემდეგ, დინამო თბილისისა და დინამო ბათუმის შემდეგ ერთბაშად 4 გუნდი იბრძვის იმისთვის, რომ დაიკავოს მესამე პოზიცია, შესაბამისად ძალიან რთული ბრძოლის გადატანა მოუწევს
Kutaisis Torpedos, Romasas Ahla Burti, Chamuet, Moda Gorelevi, Gana Hlebe, Tamas, Saltobo, Samgurali, Saburtalo, Goris de la Kutaisis Torpedo, Esis Otri, Clubia, Romelta, Amutsanatsaris, Samuel Shimohodra, Dinamo Epsilon, Zalian, Tidiganats Hadia, Kaketebuli, Amazon, Natalia, da, Aramholot Matishe, Matgelo, Bidangamon, Dinari, tu gada, Hedda, Bolo, Otri Sezons, Owell Twist, Es Ori, Gundi, Armuchin de Boda, Holme, Pirul, Meore, Poziție, Zeșa, Ეს ოთხი გუნდი უკვე რომელიც ვახსენე იბრძოლებს იმისთვის რომ მოხდეს საპრიზო ადგილებზე ჩემპიონობის ამბიციაც რა თქმა უნდა ჯერ ყველა გუნდს აქვს მაგრამ ეს ორი დინამო რომ ანგარიშ გასაწევი ძალაა და ხელწამოსაკრავი არ არის არავისთვის ნატელია აკი კოლტალიუკია ძალიან კარგი და ვეღარ დააგვირგვინა ეს შეტევა რა მაგარიც რომ მოძრაობა იყო მის მხრიდან აი ნახოთ გამეორებით ეპიზოდი Gagnizes გამოუვიდა და ზუსტი პასი ამ მოძრაობით მოტეხა სანდოხაძე გადმოიტანა მარცხენაზე და მარცხენა კუთხეში უკვე ვეღარ დაარტყა ზუსტად თორემ ძალიან დიდ ნაბიჯს გადაადგმევინებდა ახლა თავის გუნდს იმისკენ რომ ჩაეწერა აქტივში ზედიზედ მეორე სამი ქულა და თუ დღეს ასე მოხდება მაშინ ორ ყველაზე ტიტულოვან კლუბს დინამო თბილისსა და ქუთაისის ტორპედოს ზედიზედ დამარცხებს გორის დილა თუმცა იქამდე ძალიან დიდი დროა ეს პასი კი არ გადის Caballeros, მხრიდან ბურც კუჩერენკო ეუფლება და შეცვლები ერთბაშად 4 ის რაც დავაანონსე სამი მათგანი ვახსენე და სამ მათგანზე ვთქვი რომ უნდა მისცემოდა თამაში ჩართვის შესაძლებლობა მე-4 კი გამოვიდა რომ არ მithkwams არ მიხსენებია ჩამონათვალში ვახსენე მაგრამ არ დამიანოსებია ყოველ შემთხვევაში მისი შემოსვლა ეს იქნება კავიკე კაიკე დავით ფერეირა ასევე თორნიკე ახვლედიანი ნიკოლოზ კაჭარავა აკაკი შულაია ორი ცენტრალური ფორვარდი და ორი ფლანგის შემტევი ალბათ გასვლის კანდიდატები არიან ლოგიკურად პოზიციებიდან გამომდინარე ბუღრიძე შეიძლება მანჯგალაძე რა თქმა უნდა კაბალიერო რომელიც ცენტრალური ფორვარდია და რადგან ორი წყრიანი შემოდის ერთ-ერთ საუცხოებლად შეცვლის მოკლედ ნახოთ ჯერ დრო არის აკი აგზელებს შეტევას და 3-0 იერი გეილი გაისწორა მიზანი სამჯერ სადა მანდღევანდელ შეხვედრაში გატანა პირველ ტაიმში უჭირდა ზუსტად სამის ნეში ორმა ახლა კი შეძლო ეს ყველაფერი და აუსი გოლი მაინც გაიტანა რომელიც ჯერ ძალიან ემოციურად აღნიშნა მერე კი თანაგუნდელებთან ერთად იზეიმა ეს ნახოთ გადაცემა ძალიან კარგი ჩამოიღო ორი მეორვის გარემოცვაში შეძრა საჯარიმოში იპოვა დერეფანი და რატყა ძალიან ზუსტად მეფის დეპაისაც შეახსენა თავი ამ აღნიშნით და 3-0 ეს უკვე ძალიან დიდი უპირატესობაა და შეცვლები მზადდება გადის გიორგი არაბიძე ოედნიდან თორნიკე ახვლედიანი უკვე შემოვიდა და შეცვალა ბუღრიძე რაც შეეხება არაბიძეს ის შეცვლის შულაიას ნახოთ კაიგეს დავით ფერეირა ვის შეცვლის ეს ფეხბურთელი იქნება კაბალიერო და ასევე შემოვა ნიკა კაჭარავაც 4 მაგი შეცვლა პრაქტიკულად ის რესურსი რაც კახაჩხეტიანს აქვს შეტევის გაძლიერებისთვის სრულად გამოიყენა ქუთაისის ტორპედომ და 4 შემტევი ჩართო თამაში აი ახლა ვნახოთ როგორ შეიცვლება ტორპედოელთა თამაში გავიდნენ ბუღრიძე არაბიძე ასევე მოედნიდან გავიდა კაბალიერო და საცხოვრად ვერ დავინახე მეოთხე მათგანი ვინ იყო თუმცა ნახავთ უკვე უშუალოდ მას მერე რაც ფეხბურთელები განლაგდებიან პოზიციებზე ალბათ ახლა ამ ფორმაციიდან გამომდინარე უფრო ლოგიკურია რომ 4-4-2 სათამაშო სქემაზე გადაეცხოს ქუთაისის ტორპედო რომელთა რიგებშიც მეოთხე შეცვლა იყო ლევან ოსიყმაშვილის გასვლა მე გიული მანჯგალაძე ვახსენე ორი საყრდენიდან ერთ-ერთი უნდა მოეხსნა და ნაცვლად მანჯგალაძისა გაიყვანა ოსიყმაშვილი რისკია რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაგრამ ეს ის დროა როცა რისკებზე საუბარი ზედმეტია რადგანაც 3-0 არის ანგარიში მასპინძელთა სასარგებლოდ ეს კი ფერეირა რომელიც მოედნის ცენტრში მოქმედებს მარცხნივ ახვლედიანია ცენტრალური ფორვარდის პოზიციაზე კაჭარავა მარჯვნივ კი აკაკი შულაია ნახოთ რამდენად გააძლიერებს ეს ყველაფერი უკვე ქუთაისის ტორპედოს თამაშს მისია კი აი ამ ფეხბურთელს რომელიც ჩაერთო თამაში შეტევის გასაძლიერებლად ძალიან რთული აქვს რადგანაც ბათი გუნდი სამბურთიანის ყაობით მარცხდება და გეილი მიდის უკვე
dublis შესასრულებლად შევიდა საჯარიმოში, წაიქცა ჯარიმა არ არის. 1 საათი სათამაშო დროისა გავიდა, მესამედი დაიწყო ჩვენი მატჩისა. Შეძლებს თუ არა ქუთაისის ტორპედო ამ მატჩის გადარჩენას? ნადარაია. 4-3-3 ფორმაციას უფრო წააგავს ეს ყველაფერი სამურკასოვი. Ferreira da Manjgaladze centralur zonashi cin ki marjnidan shulaia marchniv akhlediani centralur forwardat Nika Kacharava sakartvelos nakrebis tavdamskhmeli sakhelovani fekhburtelebi moedanze gamotsdili motamasheebi eronuli ligidan ase rom aris es qolaperi imis mauzqebeli rom torpedo upro gaaktivurdeba tuntsa akhla rats gunts qolaze metats sjirdeba es aris sum tsire erti burtis gakvitva mokle droshi rom shemdeg upro daizabos shekhvedra da upro saintereso gaxtes chveni matchi tavisqri goreltarigebshi jerjerobit shetsla ar aris albat logikuri ikneba rom kovtaliuks mietses dasvenebis shesazrebloba centralur tavdamskhmels da is shetsalos bidzina makharoblidzem radganats kovtalikma bevri ishroma Da, საკმაოდ დიდი ენერგიაც დახარჯა დღევანდელ შეხვედრაში. ნახოთ რა იქნება დემჩენკოს გადაწყვეტილება. გიორგი გაფრინდაშვილი, ამე ასამოა გიორგი ცეცხლაძე და მალხაზ გაგოშიძე ეს ის ფეხბურთელები არიან, ვინც ყავს რა თქმა უნდა მეკარე გურამშიკაშვასთან ერთად. Თადარიგში დემჩენკოს შულაია კარგი იყო, დაუტოვა ბურთი კაჭარავას, საპასუხო გადაცემა კაჭარავას მიმართულებით, მაღალი ბურთი, მაგრამ დაასწრეს მე-14 ნომერს და ახლა ბურთი დარჩება ისევ გორის დილას. კონტრიერიშებზე უფრო საფრთხეთო გახდება ცხადია ახლა ქუთაისელთა თამაში, რადგანაც სწრაფი გამქცევები შეემატა ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობას, იმ შემადგენლობას, რომელიც მოედანზე იმყოფება და არასათადარიგო დასკამზე, ასევე განმაღალი კაჭარავა და ცველებსაც გაცილებით მეტი დატვირთვა მოუწევს საჰაერო ორთაბრძოლების დროს. გადაცემა ახლედიანზე. Ოდნის ცენტრში მეცხრე ნომერი, დიაგონალი ზუსტი და კარგია, ჩამოიღო ბურთი შულაიამ და ჩაურბინა იქვე მჭედლიშვილმა. ისევ აკაკი შულაია ცენტრში გადაცემა მანჯგალაძესთან, ფერეირა მარცხნივ პასი ნადარაიას ჩაერთო შეტევაში, მის წინააღმდეგ გომისია, ისევ ფერეირა ჯერჯერობით ის ინარჩუნებს ბურთს. აი ახლა გააკეთა გადაცემა მანჯგალაძემ, ან გაატარა ეს ბურთი, ან უბრალოდ ვერ შეცვდა, მაგრამ ასია თუ ისე დაიკარგა ბურთი და მოდის სკორის დილა კონტრიერიშზე. ანდერსონ სილვა პასი უკან, ცხადია ახლა გორელების თავარი ამოცანა იქნება ბურთის დაჭერა და შენარჩუნება იმ ანგარიშისა, რომელიც აქვს წინ წასვლით წესით და რიგით აღარ გარისკავს შიდა ქართლური კლუბი. მასპინძლები მოერიდებიან ბურთის დაკარგვას, მოერიდებიან რისკს, რადგანაც ეს ძალიან კომფორტული და სოლიდური უპირატესობაა, შესაბამისად დროც მათზე მოქმედებს და უფრო ნაკლებად აქტიურები უნდა იყვნენ შეტევაში, მაგრამ საპირისპირო რამ ხდება, გეილი უტევს აწვლის საჯარიმოში, ჟან ვიქტორზე ეს პასი არ გადის, ფერეირა ახლედიანი მაინც მიიღებს. ამბურ ძალიან კარგი იყო ტორნიკე ახლედიანი, გაძვრა ამ ორ ფეხბურთელს შორის და მარჯვნივ იხსნება შულაია. მარცხნივ ყავს კაჭარავა, გაცვალეს ახლა პოზიციები, ცენტრალურ ფორვარდად ახლედიანი წავიდა, ითხოვს კიდეც გადაცემას. გამჭოლი პასი შულაიას მხრიდან, თუმცა იმ ორი ფორვარდიდან, რომელიც ახლა საჯარიმოში იყო, ვერც ერთმა შეძლო ამ ბურთზე თამაში და შემოდის სანდეი ფელაიც, კიდევ ერთი ლეგიონერი. ეს ის მატჩია, რომელშიც ძალიან ბევრი უცხოელი ფეხბურთელი იღებს მონაწილეობას. სამურკასოვი გავიდა, უფრო საყდენი ყაიდის ფეხბურთელი და უფრო შემტევი შემოვიდა. სამურკასოვი კარგი იყო დღევანდელ მატჩში, ერთ-ერთი ის ფეხბურთელი იყო, რომელიც მიუხედავად ანგარიშისა სტუმართა რიგებში გამორჩეული იყო, რამდენიმე ეპიზოდში ცდილობდა გამწავებას, თუმცა მისი გუნდი მარცხდება სამბურთიანის ხაობით. აქ კოვტალიუკი იბრძვის ორი მეტოქის გარემოცვაში, მაინც აართვეს ბურთი, ფერეირა, ფელაი პასი მარჯვნივ ჭედლიშვილთან, ფელაი მარჯვენა ფლანგზე გაემართა. ახლა ვნახოთ როგორ გადაადგილდება ტორპედო შეტევა. ახლედიანი ისევ რჩება მარცხენა ფლანგზე და სწორედ ის არის ბურთით, მაღალი ბურთი აწია, კუჩერენკო გამოდის და ეუფლება ამ ბურთს. ბრაზილიელების რაოდენობა მოედანზე კიდევ უფრო გაიზარდა, თუკი სამი სამხრეთ აფრიკული ქვეყნის წარმომადგენელი ჰყავდა, სამხრეთ ამერიკული ქვეყნის წარმომადგენელი ჰყავდა უფრო სწორედ გორის დილას შემადგენლობაში. ახლა აი კიდე დავით ფერეირა
Arimot, Lebaburs, Turceba, Tormodo, Șeteva, Zeldeba, Miskin Miaris, Neptuniu, Vlașu, Libasi, Arsena, Flankse, Lidiani, Rogoces, Gaiek, Cai, Kurti, Gadavida, Autzeaki, Rogerovi, Tučeș, Romaric, Itous, Šiskana, Hleba, Eskišec, Lebi, Gomis, Uprasu, Eskišec, Lab, Irveli, Pevandelse, Hodraši, Boris Dilašem, Angelo Baši, Georgi Gaprida, Šuligamo, Dismovedan, Gomis, Sulian, Albat, Siredazia ne-a mai ținut, sunt pe curtul ăsta, dar Gerger a bitut ucis, am avut goma, atunci s-a iset traumis gare și s-a mieț, atunci mi-a spus, da, s-a nebis, și s-a zile bluba, e zaric neba, ga sa curi, rad ganat, teuri ișrom, am antrevat de șeho drași, veruit cu ițrom sau că ți-o mai cicon, dar golul tău și mai geloba și da. Mis cariera și ma gram, o mai ți episodul meu, ți-a zis, da, cam tot lebas, s-a văzut o jam și ca uita, e mai uita, da, și mă uita, ies pe curtele, Gheorghe Gaprinda și Uri Romelic, universaluri tipis motamașia, rogorți, margiuna franțe, dați-o așa, vise, șete, așa și uzile, am așa, dar ținem ce o dată, uita, mașia, tu vei să-ți mirea și acti, șete, uis, haz și tai, ca la ta, uis, poziția, x-a dat, stama și obda, bă, mi se da, sau dacă dă și uite, uis, haz, Polo drus roța Timchenko mas tamashi shesadzleblobas azlevs Aki Ferreira-m chamoigo burti romelic centralur zonashia da mokmedebs im 4-4-2 satamashis skemashi romelsats upro daems gavs akhla torpedos tamashi datsvit tamashis dros ase xteba qolo shemtkhovashi blokebad itsaws taws Kutaisis torpedo 4-4-2 skemit da 4-3-3 xteba kholme upro shetevashi nakhot ai akhla როგორ განვითარდება მათი ტაქტიკური მონახაზი მასმერე რაც სანდეი ფელაიცა და კაიკე ფერეირაც ჩაერთვნენ თამაში ახლა სწორედ ტორპედოელები არიან ბურთით ფერეირა კარგია პასი ზუსტია საბოლოო ჯამში შულაია სიმართულებით და იხსნებიან კაჭარავა და ახლედიანი კაჭარავა მიიღო ეს ბურთი ბრუნში მაგრამ შემდეგ დამორჩილება გაუჭირდა ნადარაია გაატარა კაპიტანმა გადაატარა ბურთს ფეხი და დაუბრუნა უკან პედრო მონტეიროს ცენტრალური მცველის პასი Pereira, sunt martulebit artuis, mas gundurat burti. Horis de la spehmutele, mai schi cautaliu, care am lăsat soda ucir, sirbili, daigala, alem peuriș roma de gardia mauci, am mas mahali burte, am lăsat pe care mi se martule cu zaunida, alem șirat, iho, ortabzola și rogorț, sahaero, ise moidanze, a serom. O daitul ăsta, Ucraina, forward, da, văd, ertert, pirole, candidate, șetruisa. Soledigi, aki, gorele, bișete, vas, agzele, berjan, victori, pirda, pirda, care scrie, da, ușa, buti, da, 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 hari, has, scoșezeți, acolo, prolog, da, am buț, da, să iesi, dar, ghiți, apt, chemis, cars, arda e mucrebo, da, samus, da, mi-ate, cutiki, icureba, dro, zalien, sota, torpedos, șase, ptis, scausat, mangala, zis, pasi, argadis, da, ieri, gales, ise, uzleva, șansi, ise, usa, jarimoșia, da, tma, da, Lela Peri Albat Dasru, da, șef Medrași, Tieri Gailis, dubli, da, od hitmule. Uirom, torpedos șanse, vidrostan irtat, zalian, sota, iho, magra, ahlak, ideu, prometat. Șem țintam, eu cred că mi se arunca, ca ce pierd, ma gazli, da, șef, te faci aici, da. Espasi, magica, la tisa, am o idolă, multi, gail, ma da, arta, goșațem, sada, multi smogerie, ba, mi arta, heli, magra. Se gamă, uida, rom, Misi care upe meotre da ires, gore ma pe curtele paeschi. Ieri gailis goli am gera după marțena pe hitoriu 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 pe Imediat am dat dau cargo trum torpedo, mă umat, am zis, torpedo m-ar da cargo, si imediat rom. Și am octava zis, s-a interesat maci, da, argada izardos, este ce hoedra, irti gundi sta maci, n-a hot drum, a ințaris, pe cum ce s-a staule, bihdeba, magram, goris, dilam, udi de sine, abidje gadat gahla, camar jobiske, le vaș cite și ulis. Mier gahsne li angari și ormoc da me ore cuțe, ormoc da me ecuseze, Nicolas Gagnidis, Goli da meret ieri Gailis, gole bib da dubli 49-ამდე და 69-ამდე წუთებზე. Ეს კი ის QR კოდია, რომელსაც
ხედავთ ეკრანებზე და რომლის დასკანერებითაც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის ბილეთები იმ ტურნირისა, რომელიც საქართველოსა და რუმინეთში გამართება და რომელზეც მიიღებს საქართველოს ნაკრები მონაწილეობა, საქართველოს ნაკრების აბონიმენტის შეძენაც შეგიძლიათ, ასე რომ უნდა იაქტიუროთ, შეიძინოთ ბილეთები და მაქსიმალურად ხარი დაუჭიროთ ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე, ასევე იქამდე საქართველოს ნაკრებიც ითამაშებს ივნისში, ივნისის თვეში და ასევე ქალთა ფეხბურთშიც არის სიახლეები, მალე ქალთა ნაკრებს ელის ტურნირი, განვითარების თასი, რომელიც გამართება ვილნიუსში და ესტონეთის, ლიტვისა და ბოსნია ჰერცეგოვინის ნაკრებებს დაუპირისპირდება საქართველოს 17 წამდე ქალთა ნაკრები, ასე რომ მოდის დატვირთული გაზაფხული და ზაფხული, როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა ფეხბურთში და ცხელი ზაფხული გველოდება, მერე უკვე ევროტურნირებიც მოგვიახოვდება. ეს ის ორი გუნდია, რომელიც ითამაშებს უეფას ევროპის კონფერენს ლიგაზე და მიიღებს მონაწილეობას პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე, მსგავსად დინამო ბათუმისა, დინამო თბილისი უეფას ჩემპიონთა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპი ელის. მოკლედ, ევროტურნირები, სანაკრებო ფეხბურთი, ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი, ცხელი და დატვირთული ზაფხული გველოდება. თქვენ კი უნდა უგულშემატკივროთ ქართულ ფეხბურთს და დაუესწროთ მაქსიმალურად ყველა ამ ტურნირს და მაქსიმალურად დაუჭიროთ მხარი. შეცვლები დილას შემადგენლობაში იქნება. ჟან ვიქტორ გონსალვესი გადის და ბიძინა მახარობლიძე შემოდის მის ნაცვლად მოედანზე, ცენტრალური ფორვარდი და კვამე ასამოაც ერთვება თამაში ვის შეცვლისის, ვის და ტიერი გეილს, რომელმაც თავისი საქმე გააკეთა მეტი რაღა უნდა ექნა მას, დუბლის შესრულება მოახერხა. ორივე ფლანგის შემტევი გამოცვალა გომისმა საგოლე პასით დაგვამახსოვრა თავი, როცა გეილს გაუკეთა ეს გადაცემა, თუმცა იქ გეილის დამსახურება უფრო დიდი იყო, პასი არ უნდა დაუკარგოთ ონორე გომის. გეილი გადის, იღებს აპლოდისმენტებს ადგილობრივი პუბლიკისგან, რომელიც კმაყოფილი და ბედნიერია იმით, რომ მათი გუნდი 4-0 ანგარიში იგებს და უახლოვდება მორიგ სამქულას. თუ ასე დასრულდა მატჩი ამ შედეგით, რომელიც ფიქსირდება ამჟამად, მაშინ ეს იქნება იმის მაუწყებელი და იმის ამსახველი, რომ გორის დილა გაუცვლის არმოს ქუთაისის ტორპედოს, რასთანაც ძალიან ახლოს არის გუნდი, 17 ქულას დააგროვებს, გადაინაცვლებს მეხუთე პოზიციაზე და იმ ოთხეულში, რომელზეც გითხარით, რომ იბძვიან სამეულში შესასრულად, ძალიან დაიძაბება ვითარება. ამ მომენტისთვის ცოცხალ ცხრილში შემდეგნაირი ვითარებაა: დინამო ბათუმი ერთპიროვნული ლიდერია ჩემპიონატისა. აქ ვნახოთ კოუტალიუკსას თუ მიეცემა თავისი შანსი. ერთ-ერთზეა უკრაინელი ფორვარდი, ბევრი მოინდომა, ალბათ ჯობდა პირდაპირ და ერთხა შემტევებიდან ბევრმა გაიტანა დღეს. თავად კი მიუხედავად რამდენიმე მომენტისა, ჯერჯერობით მიზნის გასწორება ვერ მოახერხა. ალბათ 17 აიღო საკუთარ თავზე, ჯობდა გაეკეთებინა ის, რაც ძალიან კარგად შეუძლია და ზუსტი დარტყმა განეხორციელებინა კარში. ასე თუ ისე არ გამოვიდა აქ კოუტალიუკს გატანა. 75-15 წუთი კი იწურება დინამო თბილისი 23 ქულით მეორე პოზიციაზე. სამეულს ყალტუბოს სამგურალი ასრულებს 22 ქულით. საბურთალო 19 ქულა და მეოთხე პოზიცია, 17 ქულა გორის დილას და მეხუთე ადგილი, ქუთაისის ტორპედოს კი მეექვსე პოზიცია და 16 ქულა. კიდევ ერთი ჯარიმა გაფრინდაშვილის წინააღმდეგ დააჯარიმა, ცოტნე ნადარაია გიორგი ყრუაშვილმა, ასე რომ ძალიან დიდია დაძაბულობა. ეროვნული ლიგის, კრისტალდას ეროვნული ლიგის ერთ-ერთი მთავარი კოზირი არის სწორედ ის, რომ სეზონის განმავლობაში ბოლომდე გრძელდება ბრძოლა, აგერ უკვე მერამდე წელია, რაც ბოლო ან ბოლოს წინა ტურში ირკვევა ჩემპიონის ბედი და ჩემპიონის ვინაობა. ასევე ბოლოსკენ თუ არ გავითვალისწინებთ ჩარშენდელ სეზონს, როცა თბილისის ლოკომოტივი გამოკვეთილად იყო ბოლო პოზიციაზე და თავიდანვე განიხილებოდა იმ გუნდად, რომელიც დაემშვიდობებოდა კრისტალდას ეროვნულ ლიგას, იქამდე ყოველთვის ბოლომდე გრძელდებოდა გასავარდ ზონაშიც ბოლო პოზიციაზე არ გასასვლელად ბრძოლა და ცხრილის შუაშიც ხო უკვე რამდენმა ისეთმა გუნდმა მოიყარა თავი, რომელიც იბძვის სამეულისთვის. ეს რა თქმა უნდა კარგია, კონკურენცია არის ის, რაც ყველაზე მეტად სჭირდება საქართველოს ჩემპიონატს და იმედია ასეც გაგრძელდება, კიდევ უფრო მეტ კარგ გუნდს მიხილავთ და უფრო ძლიერ ფორმაში მყოფ ათეულ საქართველოს კრისტალბეთ ეროვნული ლიგის. საბურთი გორის დილას რჩება, აუტი იქნება, ჩიტეიშვილი ეცდება ამ აუტის მოწოდებას. ახლა ორი ისეთი ფეხბურთელი ყავს გორის დილას მოედანზე, რომლებიც არიან ცენტრალური ფორვარდები, ესენი ნიკოლა კოუტალიუკი და ბიძინა მახარობლიძე არიან. 4-4-2-ს გავს მათ სათამაშო სქემაც სწორედ მახარობლიძე, უფრო უკნიდან მოქმედებს. ალბათ 4-2-3-1 დაიწყო თამაში, 4
სამი, ორი, ერთი, აი ასეთი ფორმაცია უფრო შეიძლება იყოს ის, რაც არის ახლა მოედანზე და ამ გამოკვეთილ ფორვარდს თამაშობს სწორედ მიკოლა კოტალიუკი, რომ არის კეტოლი. Пасი ძოწენიძესთან. Ასამოა იყო უფრო სწორედ ეს ფეხბურთელი, ეს ხუსლით პასი გაფრინდაშვილისა კი გადის და ახაროვლიძე ეხება ბურთს, იქნება კუთხური და არა აუტი, საიტკნაც მიდიოდა ბურთი ფერეირას. Შეხების შემდეგ კი უკვე იქნება კუთხური, რომელსაც მოაწვის გორიზდილა, ეს საუკეთესო შესაძლებლობაა ახლა მათთვის, რომ მოიგონ დრო და მიიყვანონ მატჩი გამარჯვებამდე. ტორპედოს კი მიზერული შანსები ღარჩება დღევანდელ შეხვედრაში, ერთი გოლი რომ გაიტანოს მე-4 წუთამდე, ფსიქოლოგიურად მათთვის ოდნავ უკეთესი გახდებოდა მდგომარეობა და მერე შეიძლება ბოლომდე მოგაუჭებოდნენ იმ თავის მცირე შანსებს, რომლებიც დარჩათ, მაგრამ ნახოთ, მაინც ნუჟა მოწერ ტორპედოს აკლი გაგნიძეს, ქუსლი დარტყმა ჰქონდა განზრახული, ასეთ გადაწყვეტილებებს რომ მიმართოს არამხოლოდ მან, მისმა თანაგუნდელებმაც არ იქნება დასაძრახი, რადგანაც ანგარიში მათ ამის შესაძლებლობას აძლევთ თამამად თამაშისა, მით უმეტეს რომ ცუდი ჩანაფიქრი არ იყო, უბრალოდ შესრულება აღარ გამოუვიდა გაგნიძეს, ეს პასი კი ჩაჭრა ეტომ და პასი წინ გაგნიძე. Ასამოა, რომელიც გეილის პოზიციაზე დარჩა, გაფრინდაშვილი მარჯვნივ, ხოლო ფორვარდის უკან მახარობლიძე. ჩიტეიშვილი იტკიებს ფეხს, შეიძლება გახდეს ექიმების შემოსვლა აუცილებელი, ეს კი ორი ცვლილება კიდევ მზადდება ბორელთა რიგებში. მალხაზ გაგოშიძე, ცენტრალური მცველი, დინამო ბათუმის მარტვილის მერანის ყოფილი ფეხბურთელი და თამას ცეცხლაძე, ახალგაზრდა თავდამსხმელი გორის დილასი. აი ეს ორი შეცვლა იქნება, ნახოთ ვის შეცვლიან. გადის ძოწენიძე, რომელიც დაიკავებს გაგოშიძის ადგილს და გადის ასევე ნიკოლა კოტალიუკი. იღო ამ ორმა ფეხბურთელმა აპლოდისმენტები. ეს ორივე შეცვლა არის პოზიციური, ცეცხლაძე ფორვარდად დადგება, გაგოშიძე კი შეუწყვილდება ეტოს, თუმცა ახლა ერთი რამ შეიცვლება მოედანზე, გულისხმობ იმას, ნახოთ ჯერ კაჭარავა, რომელმაც მოიგო ბურთი და დაიძრა მეტოქის კარისკენ, მარტოა 4 ფეხბურთელის წინააღმდეგ და საბოლოოდ ჩიტეიშვილმა ართვა ბურთი. შეიცვლება ის, რომ გაგოშიძე გადაიცემს არცხენა ცენტრალური მცველის პოზიციაზე, ხოლო ეტო გახდება არჯვენა ცენტრალური მცველი, რადგანაც ორივე ფეხით თამაში შეუძლია კარგად თანაბრად ამ ფეხბურთელს და ეს არის მიზეზი აი ამ გადაწყვეტილებისა. თუ კი აქამდე მარცხენა ცენტრალური მცველი იყო ეტო, ახლა მარჯვნიდან გააგრძელებს უკვე გაგოშიძესთან პარტნიორობის დროს ბურთის ფლობას. სწორედ მალხაზ გაგოშიძეა ბურთით, პასი უკან და ბურთს ამოიტანს უჩერენკო გაგოშიძე, რომელიც წლების განმავლობაში თამაშობდა დინამო ბათუმში და ამ გუნდთან ერთად ვიცე ჩემპიონიც გახდა. საქართველოსი მახარობლიძე და გორელები, რომლებიც არ ჩქარობენ რა თქმა უნდა რაღა არის ამ შეხვედრაში საჩქარო, თუ ტორპედოელებმა არ გააკეთეს ისე რომ გაუხადეს ასაჩქარებლად საქმე თავის მეტოქეს, რისკენაც ჯერჯერობით წასვლა უჭირს ტორპედოს, ეს გადაცემაც არ გადის, ვერ მოახერხებს ამბურთზე თამაშ სანდეი ფელაი, ნიგერიელი ვერ დაეწევა ამბურთს და იქნება დარტყმა კარიდან, რომელსაც 80 წუთის ამოწურვის თავზე შეასრულებს ევგენ კუჩერენკო, უკრაინელი მეკარე შეიყვანს ამბურთს თამაში. იქნება ძლიერი დარტყმა თუ იქნება გათამაშება უფრო დარტყმა, გამოზომილი შუალედური გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, ახვლედიანმა ითქოს ჩაჭრა ეს ბურთი, მაგრამ შემდეგ გაართვა ძოწენიძემ და პასი მარცხნივ გაგნიძესთან გაფრინდაშვილის მხრიდან დარჩა გორელებს ბურთი. კვამე ასამოა, ჩაურბინა გაგნიძემ, ისევ ასამოა, ინარჩუნებს ბურთს ლეგიონერი, შემობრუნდა, ისევ მერვე ნომერია ბურთით. აი ახლა მიიღო გაგნიძემ ეს ბურთი, გაფრინდაშვილი ასამოა, თამაშგარი მდგომარეობის მაუწყებელი პალამიც აღმართულია, რომელშიც მოხდა საბოლოო ჯამში გორის დილა და ბურთი რჩება ტორპედოს. ტორპედოს, რომლის თამაშიც დღეს ვერ ნახეთ კრეატივი ფანტაზია, რაც ძალიან უჭირდა გუნდს, მიუხედავად შეცვლებისა, მიუხედავად ისეთი შემადგენლობისა, რომელსაც შეუძლია უკეთ თამაში. აი ახლა ვხედავთ მათ შეტევას, შულაია აჩქარდა, შეუყოლა ბურთი საჯარიმოში კაჭარავას, თუმცა არ მიაღებინა რომ არის კეტო მას ეს გადაცემა და კიდევ ერთი აუტი. მანჯგალვაძე, პასი
Cetrși, Pedro Monteiro, să nu-mi teli gândit, am uiți, iată, pe două hametochis. Nahevarze, tu ase gag zelda mereu, că e. Asta de-a dreptul survili, da, ori pe gunți, dar ceva, ichi neva isrom, da, ismas, psagi, sapinelu, sastueni, da, șehoidra, da, suldez, gada, inia slon, mat. Ca să te lepși, da, mi-e ce droi, mi-e stuisom, ga analizon, ori pe matgan maro, gurți, ga marjuba, ise, marțki, gerke, șeteva și iată, ori pe două, caciara, vasa, da, ceață de ba. Aici era burtiga, am uitat ne șem de cuțoeleba, maharoblice, gacrize, arde nașii stil, dar tme vas magica la tine, ți-ar gama uvida, dar gorma mai inți da it ova burti. Rogori, diagonaluri, da, zusti gada cema. Aki da to ebuli, ako zgoșa ce scari, un acotra, mohteba, mohteba, isrom, hutit nuli gahteba, angariși, da, oficialul rad gai pentru scamar joebas. Boris Dila, eset, ert ili albat, sapinalo, ideu ramiar ce iți oala, greuan del șef, odrași, Boris Dila, ki, pauis gamar juebas, beci edi dart, ca, da, ca i forma, ce ți hladze, ma, tu le bazezi, e măsul la pe brutel, ma, gait anagoli, hvela perida iți o imitrom, ci dai și ma, gait, eta zalian, zust, ida zlieri, orhazovani, ori, Hazis gasului gaketebuli da ახლობით 50 მეტრიანი პასი რომელზეც რომის მოსაგერიებლად სკარი დატოვა ოთოგოშაძე გადააგდო ბურთი აუზზე თუმცა ჭკვიანურად იმოქმედეს გაფრინდაშუმა და ცეცხლაძე რომელებმაც ჯერ გაფრინდაშუმა დროულად მოაწოდა აუტი შემდეგ კი ცეცხლაძე გაიხედა კარისკენ შეაფასა ვითარება შეაფასა Goșadzis manzili caramde, da, cariscen zurgit mdgoma, arașut strombeza hitholma, iseti dartmit, șezul ăla gaitana es mehute, goliesti, itevertii jarima, da, șezul ăla gama nadgurebeli gahte, sahlas aertot, Boris Dilas, angarișit torpedos, uitareba, ki, uproda, upro, zim de ba, eski, isqr codi, am pauzit drusget, uitromlis, taskanere, bați gadzle, timis, șezul ăla bați rom, șezinot, Europis. Ახალ გაზრდული 21 წლამდელთა ჩემპიონატის ბილეთები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და უგულ შემატკივროთ საქართველოს ნაკრებს, როგორც აბონიმენტის შეძენა შეგიძლიათ ყველა მატჩისა საქართველოს ნაკრების მონაწილეობით, ისე სხვადასხვა შეხვედრებზე, სხვა არაერთი საინტერესო ნაკრები ჩადგა საქართველოში და ამასაც უნდა მივადევნოთ თვალი, თუმცა მთავარი აქცენტი რა თქმა უნდა გვაქვს საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრებზე, აქ მცირე დაძაბულობა ფეხბურთელებს შორის განიმუხტა ეპიზოდი და ჯარიმა ჯარიმა რომელსაც შეასრულებს ქუთაისის ტორპედო და ბურთთან იქნება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არის გიორგი ცეცხლაძე ისიც ხომ არ გაიწევს დუბლზე დასარტყმელად კარგი პლაცდარმია ნახოთ რამდენად მოახერხებენ ამ ეპიზოდში საქართველოს დარტყმის განხორციელებას გორელები თუ იქნება რაიმე Chiar a picri combinația, შეიძლება ისე მოხდეს რომ გიორგი ბულაშვილმა არაფერი დაამატოს. Ლევანდოვი შეხვედრა, სადღაც ყველაფერი უკვე გადაწყვეტილია ამ მატჩში. Ვანდერსონ სილვა, გიორგი ცეცხლაძე. Ეს ფეხბურთელები ბურთთან იქ ყვითელი ბარათით ნახეთ გიული მანჯგალაძეს უჩვენა. Გაფრთხილება თქვენ რომ მთელი ძალებით იცავს. Თავს. Ექვსი ფეხბურთელია ცოცხალ კედელში, ხუთი უკვე სწორედ. Ai ახლა შესრულდება ჯარიმა კუჩერენკოს მოედნის ცენტრამდე ამოწეული ჯობს და ბრუნდეს თორემ თუცო ხალკედელმა მოახერხა მიცმიღება შემდეგ გაუჭირდება დაბალი პასი გააძვრინა დაბალი დარტყმა გააძვრინა უკვე სწორედ სურდა გააძვრინა ცეცხლაძეს დაბლოკეს ცოცხალკედელში მდგომმა ფეხბურთელებმა მაგრამ გორმა ბორის დილა მაინც შეინარჩუნა ეს ბურთი ქუთაისის ტორპედოს ბოლო ორ შეხვედრაში გაშვებული აქვს რვა გოლი და არც ერთი გატანილი ბოლოს მათ კოპულეთის შუქურას გაუტანეს ისას ბაზაზე გამართულ შეხვედრაზე სადაც 2-0 იმარჯვეს ცოტნე ნადარაიასა და ირაკლი ბუღრიძის გოლებით ბოლო ორ მატჩში კი ძალიან უჭირთ და ნახოთ რამდენად მოახერხებს რეაბილიტაციას აი ამ ორი მძიმე მარცხის შემდეგ ქუთაისის ტორპედო რომელსაც ყავს ძალიან კარგი შემადგენლობა ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი და გამოცდილი მწვრთნელი თუმცა არის ხოლმე პერიოდები გუნდების ცხოვრებაში სხვადასხვა ეტაპზე სეზონისა როცა ხდება ისე რომ არ არის შენი პერიოდი არ არის შენი დრო არაფერი გამოგდის და შეიძლება ახლა უდგას ეს მცირე კრიზისული ეპიზოდი
Kutaisis Torpedos, magram ekneba gunds imis dro rom gaanalizos es ori mzime martskhida unakhot uko shemdeg turebshi ra moxteba Jersandei Felais es kargi teknikuri mokmedeba unakhot qavda ori partniori gauketa gadartsema Kacharavas man ki kuslit daubruna kargat gaeqrenak situatsiashi Kutaiselebi magram mere Felai gaicheda da rogorc chans tavadve da arguia tamashis tsesi aseti iqo Georgi Qruashvilis gadatsqetileba da urti darcheba goris Ilas შემდეგ turși da si zament cop. Tcui, Kutaisi Torpedos pehkurtele bida, ket kuitim tlianat, შემდეგ turis șesaheb goris Dilas, Dinamo Batum tan stumbră bauțeu, zerterti, ozer tuli da pe ispire, bam, cum distuis, stau iscuri, verterti, ozer uherhuli, metoke chadis, Batum și acea rabita arenaze, Dinamo Batum istuis, race, heba Kutaisi Torpedos bat, iam tau si tsudi serii, zgamus torbi, șesa zrebloba, imerul derbi și ekne bat, ak, Cei care mătă bag Georgi Mchedlishvili zic da, cu amia să mă așez. Tu mătă episodi cani muhteba. Să vedem ce roșii dobiunat. Cu toate acestea, pe două samtredii as dau pe ispir de bag ai mătă bag. Și coadra samtredii așe roșii manjgalați să xelobist. Adion zidă. Ești că ne bai ismăci să dat. Cu toate acestea, gunt se că ne bab chansii misarom. Orim zime martri șemdeg. Ședzlos da. Ședzualos raime. Aki auti da. Dar ceva goris Dilas Romelic Aherhebs da Igebs didi angarishit am shekhvedras tu sorad maxsovs mimdinare sezonshi sgavsi angarishit erti gundis mier meoris damartsqeba khutburtian sqaobaze maqs saubari jerjerobit ar dafiksirebula tsina sezonebshi khonda aseti randomime shemtkhova magram khutburtiani sqaoba mimdinare sezonshi Randinadat, Maxus, am chat arebul at turși argui hilau, si horandini me ucoliani maci, ager ucoliani se hodra în ahet, su randini me sa atist industrul ebuli, din amobatum sa da, sa burtalos șori sam, sa burtalos șori samit sami, tumca, asebe guaxus, mesame turși, din amobilis sa da, gagras maci, hutit samiro moigo, tbilis urma clubma. Dinamo Tbilisma, ki urti vischeba, cheba Torpedos 4-0 Dinamo Tbilisma samtredia damartsxa meore turshi es iqo jerjerobit qualaze iseti didi dakhmauriani gamarjoba didi angarishit da svaobit es ki aris mimdinare sezonshi qualaze didi svaobit gamarjoba romelsats akhirkhebs da afiksirebs goris Dila Kutaisis Torpedos tsina agle Monteiro tsilobda burti samotanas, rats ar gamouvida Makharoblidzem dabloka burti da rogorc chans bolos es burti soret Kutaiselta mesame numers sheekho da burtma moidnis farglebi portugalieli mtsvelisgan gadaqveta bolo tsuti mimdinareobs shekhodrisa gorelebi 7-at saugheloblad agoreben burts metokis nakhevarze Nahot razgadatsqvets Georgi Qruashvili da misim sachta brigada. Esit da rigit es iseti angarishia rotsa miuxedavad imisa iqo tu ara shecherebebi randomime iqo magram ara imdeni rom bevris damatebis saputzveli angarishis miuxedavadats qopiliqo es iseti angarishia rotsa randomini shecherebas aunda qopiliqo albat damatebas azri fizikurad agar aqs nahot Ugridzis chatsodeba Kuchenenko gamodis da arts tu ise damajereblad igeriebs burts shemdeg areuloba mains goreleps chebat burti moulodneloba sezonis ert-erti qolaze didi sensatsia albat jerjerobit rats momxdara aseti angarishi im or gunts choris romelis ganixileba aramkholot sameulis aramet sezonis tintu gadavkhedav chematgenlobas ori iseti gundia romats ratomats ara unda ibzolos chempionobistvis mati chematgelobidan gamomdinare Martalia damkvidrda es or khelisuflebianoba romelic bolo 4 tselia sakartvelos chempionatshi gvaqs da asets xdeba rats vivaraude araferi ar daamata Georgi Qruashvilma mokhvet vambobdi imas rom ori iseti gundia romelic aris zeda eshelonis tsarmadgena da mat choris aseti svaoba ariqo mosaodneli vikhlet sezonis ert-erti qolaze didi sensatsia qolaze didi angarishit gamarjoba jerjerobit rats mimdinare sezonshi gundebs choris Da fixirebula Goris Dila moaherkha da moalgo Kutaisis Torpedos 5-0 5 upasukho goli gautana es ariqo Kutaisuri gundis dghe magram albat ikneba analizi gaketeba stori dasknebi da ikneba garkveuli shetsvlebits albat momavalshi unakhot ra da rogor ganvitardeba
Orizdas miulosot es gamarjoba, romelis shezleba mat istoriashi ert-erti gamorcheulits kia Torpedoelebs ki usrot is rom ar chemoqaro. Qurebi gaagzelon, bzola gaagzelon shroma da წარმატება უსურვოთ ორივე გუნდს 52 წუთზე რევაშიტაიშვილმა გახსნა ანგარიში მეორე ტაიმის სტარტზე 46 წუთზევე ნიკა გაგნიძემ ორამდე გაზარდა უპირატესობა 49-ზე ტიერი გეილმა თავისი პირველი გოლი გაიტანა 70-ზე კი დუბლი გაიფორმა ბოლო წერტილი კი გიორგი ცეცხლაძემ 82 წუთზე დასვა ჩვენს შეხვედრაში ასეთი იყო დღევანდელი მატჩი ამ რეპორტაჟზე თქვენთვის სამირა შაიშმელაშვილი მუშაობდა მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც დღევანდელ შეხვედრასა და რეპორტაჟზე იმუშავა მადლობა თქვენ ყურადღებისთვის უგულშემატკივრეთ ქართულ ფეხბურთს და ძალიან მალე შევხვდებით დროებით